Sakhareba matesi, tavi pirveli. Tsignishobisa Iesu Christesi, zisa Davidisi, zisa Abrahamisi. Abraham shua Isaak, Isaak shua Iakob, Iakob shua Iuda da zmani misni. Kholo Iuda shua Pares da Zara Tamarisagan. Pares shua Esrom, Esrom shua Aram. Aram shua Aminadab, Aminadab shua Naason. Naason shua Salmon. Salmon shua Boaz Rekabisagan. Boaz shua Iobed Rutisagan. Iobed shua Iese. Iese shua David Mepe. David Mepe man shua Solomon Uriais Tsolisagan. Solomon shua Roboam. Roboam shua Abia. Abia shua Asa. Asa shua Iosapat. Iosapat shua Ioram. Ioram shua Ozia. Ozia shua Ioatam. Ioatam shua Akaz. Akaz shua Ezekia. Ezekia shua Manase. Manase shua Amon. Amon shua Iosia. Iosia shua Iekonia da zmani misni tqeobasa mas Babilonelta. Shemdgoma tqeobisa mis Babilonisa Iekonia shua Salatiel. Salatiel shua Zorobabel. Zorobabel shua Abiud. Abiud shua Eliakim. Eliakim shua Azor. Azor shua Saduk. Saduk shua Akim. Akim shua Eliud. Eliud shua Eliazar. Eliazar shua Matatan. Matatan shua Iakob. Iakob shua Iosep. Kmari Mariamisa. Romisagan ishua Ieso. Romonsar kvian Kriste. Qoveli natesavi Abrahamisidgan vidre Davidismde. Natesavi atotkhmet. Da Davidistgan vidre qvevnamde Babilonisa natesavi atotkhmet. Da qvevnidgan Babilonisait vidre Kristesadmde natesavi atotkhmet. Kholo Iesu Kriste shoba esred iqo. Da metut qoveli iqo dedai misi Mariam Iosebisa da vidre shertadmde mata ipova igi midgomil sulisagan tsmedisa. Kholo Iosep kmari misi martali iqo. Da ara unda ganxileba imisi, izraxa parulat gantaveba imisi. David arca egi amaz ganizraxvida oden. Aha angelozi uplisai chvenebit gamouchnda amaz darkva. Iosep, zeo Davidiso, nugeshinin miqvanebat Mariamisa tsolisa shenisa. Ramatu romeli igi mizgan ishves, surisagan tsmidisa ars. Shves ze da utsodian sakheli misi Ieso. Rametuman ixnes eritvisi tsodva tamattagan. Ese qoveli ikna, raita agesulo sitqva igi uplisai, pirita tsinais tsarmetqvelisai tatkmuli. Aha khalzuli miudges, da shves ze, da utsodian sakheli misi Emmanuil, romelars targmanebit chven tan aghmerti. Ganigvidza Iosep zilisagan misisa, da qo egret. Vitarca ubrdzana mas angelos manuplisaman da tsariqvana tsoli tvisi. Da ara itsoda igi, vidremde shva dze igi misi pirmshoi da utsoda sakheli misi Ieso. Sakhareba matesi, tavi meore. Kholo Iesos shobasa Betlem suriastanisasa dreta Herode mepisata aha moguni aghmosavalit movides Yerusalem da itkhodes. Sada ars romeli igi ishva meope huriatai. Rame tu vikhilet varsklave misi aghmosavalit da movedit taqvanis semad misa. Vitarca esma ese Herode mepesa შედრწუნდა და ყოველი იერუსალიმი მისთანა და შეკრიბნა ყოველნი მღვდელმთავარნი და მწიგნობარნი ერისანი და იკითხვიდა მათგან სადა უკვე შობა დარც ქრისტე ხოლო მათ რქვეს მას ბეთლემ სურიასტანისასა რამე თუ ესრე წერილარს წინასწარმეტყველის სამიერ და შენ ბეთლემ ქვეყანა ეგრე იუდაისი
arasa da umrcemes kharmtavarta shoris yudaista rame tu shengan gamovides cinamzvari romloman damtsqsos eri chemi israeli mashin herode idumal mouzoda moqtam mad da gamoikitkha madgan jami igi gamochinebisa mis varsqlavisai da tsaravlina igini betlem da rkva miwedi da gamoikitkhe cheshmarita dqrmisa mistvis da rajans povot igi mitkhartme raita metsa miwide da taqvanis vtsemas kholmat vitartsa esma ese mepisa misgan tsarvides da ha varsqlavi igi romeli ikhiles aghmosavlit წინა უძღოდა მათ ვიდრემდე მოვიდა და დაადგრა ადგილსა მას რომელსა იყო ყრმა იგი ხოლო მათ ვითარცა იხილეს ვარსკვლავი იგი განიხარეს სიხარულითა დიდითა ფრიად და ვითარცა შევიდეს სახლსა მას იხილეს ყრმა იგი მარიამისა თანა დედისა თვისისა და დავარდეს და თაყვანისცეს მას და აღაღეს საუნჯეთა მათთა და შეწირეს მისა ძღვენი ოქროი, გუნდრუკი და მური და მოიღეს ბრძანება ეჩვენებით რაითა არა მიაქციონ ჰეროდესა არამედ ცხვით გზით წარვიდნენ სოფლათთვისა და ვითარცა განეშორნეს მოგვნი იგი აჰა ანგელოზი უფლისა ე გამოუჩნდა ჩვენებით იოსებს და რქვა აღდეგ და წარიყვანე ყრმა ეგე და დედაი მაგისი და იულტოდე ეგვიპტე და იყავ მუნ ვიდრემდე გრქვა შენ რამე თუ ეგულვების ჰეროდეს მოძიებად ყრმა ეგე და წარწმედა დეგე ხოლო იგი აღდგა და წარიყვანა ყრმა იგი და დედაი მისი ღამე და წარვიდე ეგვიპტე და იყო მუნ ვიდრე აღსრულებამდე ჰეროდესა რაითა აღესრულო სიტყვა იგი უფლისა ე თქმული წინასწარ მეტყველისა მიერ ეგვიპტით უწოდე ძესა ჩემსა მაშინ ვითარცა იხილეს ჰეროდე რამე თუ მოიკითხა მოხთამადგან განრისხნა ფრიად წარავლინა და მოსყიდნა ყოველნი ყრმები რომელნი იყვნეს ბეთლემს და ყოველთა საზღვართა მისთა ორი წლიდგანი და უდარესი მსგავსად მის ჟამისა ვითარცა გამოიკითხა მოხთა მათგან მაშინ აღესრულა თქმული იგი ერემია წინასწარ მეტყველისა რომელი ითხვის ხმაი რამაით ისმა გოდებისა და ტირილისა და ტყებისა იმრავალი რაკელ სტიროდა შულთა თვისთა და არა უნდა ნუგიშინის ცემის რამე თუ არა არიან ხოლო რაჟამს აღესრულა ჰეროდე აჰა ანგელოზი უფლისა ე გამოეცხადა ჩვენებით იოსებს ეგვიპტეს და რქვა აღდეგ და წარიყვანე ყრმა ეგე და დედაი მაგისი და წარვედ ქვეყანად ისრაელისა რამე თუ მოწყდეს რომელნი ეძიებდე სულსა მაგის ყრმისასა ხოლო იგი ადგა და წარმოიყვანა ყრმა იგი და დედაი მისი და მოვიდა ქვეყანად ისრაელისა და ვითარცა ესმა რამე თუ არქელაოს მეფოს ურიასთანს ჰეროდეს წილ მამისათვისისა შეეშინა მისვლა და მუნდა ბრძანებაი მოიღო ჩვენებით და წარვიდა კერძოთა გალილეისთან და მივიდა და დაეშენა ქალაქსა შინა რომელს არქვია ნაზარეთ რაითა აღესრულოს თქმული იგი წინასწარ მეტყველისა მიერ ვითარმედ ნაზარეველ ეწოდოს. სახარება მათესი თავი მესამე მადღეთა შინა მოვიდა იოანე ნათლისმცემელი ქადაგებად უდაბნოს ამას ურიასთანისასა და იტყოდა შეინანეთ რამე თუ მოახლოებულ არ სასუფეველი სათაი
Դրամետուես իարս ռոմելի գիտքմուլ արս եսայիաց իրանստար մետխոլ իսա միր, դա իտխույս, խմայ գաղադեպիս այ ու դաբնոսա զեդա, կանվզադ են իտ գզան յուպրիսանի, դա ծրպել խենի թալագնի միսնի։ Հոլոթավացա Իովանես էմոսա սամոսլադ միսա թմիսա գանակլե միսա, դա սարտղելի տխավիսա իծ էլթա միստա։ Հոլոսազրդելադ միսա իխոմ կալի, դա թապլի վելորի։ Մաշին գանվիդո դա միսա Երուսալիմի, դա խովելի հուրիաստային դա գարեմո սոպլեբի Յորդանիսայի։ Դա նաթել սիղեպ դես Յորդանեսա շինամիզգան, դա աղվարեպ դես ծոդվատա մատտա։ Դավիթ արծա իխիլնամ ռավալնի Փարիսեվելնի դա Սադուկեվելնի մոմավալի նաթլի զղեբատ միզգան, քոամատ, նաշոբնո իքեդնեթանո։ Վինգի չվենատ կեն սիլտոլվայի մեր միսա միզգան ռիսխիսա, խապտուկ է նախոպի ղիրսի սինանուլիսայ։ Դանու գոնեպտ, դա իտխույթ, թավիտ թույսիտ, մամայի գյուվիշ չվեն Աբրահամի, ռամետու գետխույթ կեն, վիթարմետ, շեմզլեբել արզ ղմերթի աղդգինեբատ, կա թամադգան, շուլադ Աբրահամիսա։ Ռամետու ացու էսերա ծուլի ձիրթա թանա խետասա ձեզ, խովալման խեման, ռոմելման արա գամոյի գոս, նախոպի կետիլի, մոյեք էթոս, դա ծետղսա դա էդվաս։ Մեկ է նատլղ ծեմ տկենց խլիթա սինանուլատ։ Հոլո ռոմելի շեմ գոմա չեմ սա մովալս, ու ձլի էրեղ չեմ սա արս, ռոմիսա վեր շեմ դլեբել վար, խամթա միստա տույրթատ։ Ման նատլ ծետ կեն սուլիթա ծմիդիթա դա ծեցխլիթա։ Ռոմիսա է նիչաբի խելթա միստա, գանց մինդոս կալո է թվիսի, դա շեկրի բոս իպքլի սա ունջեսա, խոլո բզե դացուաս ծեցխլիթա մի տուշրետիթա։ Մաշին մովի դա իեսո գալիլիա էտ Յորդան էտ Յուանեսան ատլի զղեբատ միզգան։ Հոլո Յուանի ախենև դա մազ դա էտ խոդա։ Մե միխն շեն մի եմ նատլի զղեբայի, դա շեն չեմ դա մոխոլա։ Մի ուգո իեսո դար կոամաս, աց հադի աց։ Համըթու էսրե չվեն իչ չվեն դա աղսրուլ է բատ խովելի սի մարդլ է, մաշին մի ուշո ամաս։ Դա նատելի իղո իեսո, դա մեխսուելուլա դաղմովի դարա իծխլի սա միզգան, դա հագան էխուն ես մաս ծանի, դա իխիլ ասուլի ղմթիսայ գարդա մոմավալի վիտարձա տրեդի, մովի դա դա ադգրամաս զեդա, դա խմայի խո զեցիտ, դա ստկա, ես իար ձեջե մի սախվարելի, ռոմելի մես հատնովի իղավ։ Սախարեբա մատեսի, թավի մեոտխե։ Մաշինի եսո, աղմոյի խանա ու դաբնո ծուլի սագան, գամոստա դեշմագի սագան։ Դա իմ արխա որմեոցի դղե դա որմեոցի գամ է դա մեր մեշե եմ շիա։ Մո ուղթամաս գամոմ ստելի իգի դարքոա, ու կետու շեն խար ձեղ պտիսայ, դքուր այդ թաքանի եսե, ուրիքմնեն։ Հոլո եսո մի ուգո դարքոամաս, ծերի լարս, ռամետու արապ ուրի թախոլո ծխոն դեպիս կացի, արամետ խովլի թա սիտխույ թա ռոմելի գամովալս պիրիսագան ղպտիսա։ Մաշինց արիխվանայգի եշ մակման ման ծմի դասա կալակսա, դա դա ադգինայգի սարդոսամա զեդատ ադրիսասա, դար կոամաս, ու կետու ձեղ արպտիսայի, գարդայգ դե թավիշենի ամի երկեղնատ, ռամետու ծերի լարս, վիթարմե դանգելոս թամիս թա դա ոբրձանեբի է շենտույս, դա կել թա մատտա զեդագի պրանշեն, նուսադաց արս ձեկվասա պերխի շենի։ Կամասի եսո, վիթարմե ծերի լարս, արագան սադո ու պալի ղմերթի շենի։ Կոլա ծարիխ անայգի եշ մակման թասա պրիատ մաղալսա,
და უჩვენა მას ყოველი სუფევანი სოფლისაინ და დიდება იმათი. დარქვა მას ესე ყოველი მიქცე შენ, უკე თუ დავარდე და თაყვანის მცე მე. მაშინ რქვა მას იესო, წარვეთ ჩემგან მართლუკუნ სატანა, რამე თუ წერილარს უფალსა ღმერთსა შენსა თაყვანისზე და მას ხოლოსა მსახურებდე. მაშინ დაუტევა იგი ეშმაკმან მან და ანგელოზნი მოვიდეს და მსახურებდეს მას. ხოლო ეს მარა იესოს ვითარმედ იოვანე მიეცა, განეშორა და წარვიდა გალილიად და დაუტევა ნაზარეთი და მოვიდა და დაემკვიდრა კაპერნაუმს საზღვართა ზაბულონისთა და ნეფთალემისთა. და ეთ აღესრულოს თქმული იგი ესაია წინასწარმეტყველისაი, რომელი იტყვის: ქვეყანაი ზაბულონისი და ქვეყანაი ნეფთალემისი, გზა ზღვისაი წიაღი იორდანესა, გალილეაი წარმართაი. ერი რომელი სხდა ბნელსა, იხილა ნათელი დიდი, და რომელნი სხდე სოფელსა და აჩრდილთა სიკვდილისათა, ნათელი აღმოუწყინდა მათ. მიერიდგან იწყო იესო ქადაგება და სიტყვად: შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულარ სასუფეველიცათაი. და იქცეოდა რა იესო ზღვის კიდეს ამას გალილეისასა, იხილა ორნი ძმანი: სვიმონ, რომელსა ეწოდა პეტრე, და ანდრია ძმა იმისი. ითხევლიდეს რა ის სათხევლითა ზღვას ამას, რამე თუ იყვნეს მესათხევლე. და რქვა მათ: მოვედი და შემომიდექით მე და ყვნე თქვენ მესათხევლე კაცთა. ხოლო მათ მეხსეულად დაუტევეს ბადე მათი და შეუდგეს მას. და წარმოვიდა მიერ და იხილა სხვანი ორნი ძმანი: იაკობ ზებედესი და იოანე ძმა იმისი. ნავსაშინა ზებედეს თანა მამისა მათისა, განრა იაგდებდეს ბადეთა მათთა და უწოდა მათ. ხოლო მათ მეხსეულად დაუტევეს ნავი იგი და მამაი მათი და მისდევდეს მას. და მოვლიდა იესო ყოველსა გალილეასა და ასწავებდა შესაკრებელთა შორის მათთა და ქადაგებდა სახარებასა სასუფეველისასა და განკურნებდა ყოველსა სენსა და ყოველსა უძლურებასა ერთსა შორის. და განითქვა ამბავი მისი ყოველსა ქვეყანასა ასურისთან ისასა და მოგვრიდეს მას ყოველთა ბოროტა ცნეულთა თითო სახეთაგან სენთა და გვემითა შეპყრობილთა და ეშმაკეულთა და ცისად გვემულთა და განრღვეულთა და განკურნა იგინი. და მისდევდა მას ერი მრავალი გალილეაი და ათქალაკი და იერუსალიმით და ჰორიასტანი და წიაღი იორდანით. სახარება მათესი, თავი მეხუთე. და ვითარცა იხილა იესო ერი იგი, აღვიდა მთასა და დაждდა იგი მუნ და მოუხდეს მას მოწაფენი მისნი. და აღაღო პირითვისი, ასწავებდა მათ და ეტყოდა: ნეტარიყვნენ გლახაყნის სულით, არამე თუ მათი არ სასუფეველიცათაი. ნეტარიყვნენ მგლოვარენი გულითა, რამე თუ იგინი ნუგეშნის ცემულ იქნენ. ნეტარიყვნენ მშვიდნი, რამე თუ მათ დაიმკვიდრონ ქვეყანაი. ნეტარიყვნენ რომელთა შიოდეს და სწყუროდეს სიმართლისათვის, რამე თუ იგინი განძღნენ. ნეტარიყვნენ მოწყალენი, რამე თუ იგინი შეიწყალნენ. ნეტარიყვნენ წმიდანი გულითა, რამე თუ მათ ღმერთი იხილონ. ნეტარიყვნენ მშვიდობის მყოფელნი, რამე თუ იგინი ძედმრთისა იწოდნენ. ნეტარიყვნენ დევნულნი სიმართლისათვის, რამე თუ მათი არ სასუფეველიცათაი. ნეტარიყვნენ თქვენ, რა ჟამს კვედრიდნენ და გდევნიდნენ, და თქვან ყოველი სიტყვაი ბოროტი თქვენ და მომართ სიცრუით ჩემთვის,
გიხაროდენ და მხიარულდ იყვენით. Რამე თუ სასყიდელი თქვენი ფრია დარცათა შინა, რამე თუ ეგრეთვე დევნეს წინასწარ მეტყველნი უწინარეს თქვენსა. Თქვენ ხართ მარილი ქვეყანისაი, უკე თუ მარილი გიგანქარდეს, რა ითამე დაიმარილოს. Აღარა შემძლებელ არ მერმე, არამედ განგდებად გარე და დათრუნვად კაცთა მიერ. Თქვენ ხართ ნათელი სოფლისაი, ვერ ხელიწიფების ქალაქსა დაფარვა თასაზე და დაშენებულსა, არც აღანთიან სანთელი და დადგიან ქვეშ შეხვიმირსა, არამედ სასანთლესა ზედა და ჰნათობნი ყოველთა, რომელნი არიეთ სახლსა შინა. ეგრეთ ბწყინავდნენ ნათელი თქვენი წინაშე კაცთა, რაითა იხილნენ საქმენი თქვენი კეთილნი და დადიდენენ მამასა თქვენსა ზეცათასა. Ну гонებთ ვითარმედ მოვედ დახსნათ ჯულისა, გინაწინა ეს წარმეთყოლთა, არა მოვედ დახსნათ, არამედ დახსრულებად. Ამინ გეთქვი თქვენ, ვიდრემდე წარხდეს საიდა ქვეყანაი, იოტა ერთი გინარქაი, ერთი არა წარხდეს ჯულისაგან და წინასწარმეტყველთა, ვიდრემდის ყოველივე იქნეს. უკე თუ ვინმე დახსნეს ერთი მცნებათა ამადგანი უმცირესთაი, დაასწაოს ესრეთ კაცთა, უმცირეს ეწოდოს მასასოფელსა ცათასა. ხოლო რომელმა ყოს და ასწაოს, ამას დიდ ერქვას სასოფელსა ცათასა. Ხოლო გეტყვი თქვენ, უკე თუ არ აღემატო სიმართლე თქვენი უფროს მწიგნობართა და ფარისეველთა, ვერ შეხვიდეთ სასოფელსა ცათასა. გესმა რამე თუ ითქვა პირველთა მათ მიმართ, არა კაც კლა, ხოლო რომელმა მოკლას თანამდე ბარსა ჯერისა. Ხოლო მე გეტყვი თქვენ, რამე თუ რომელი განურისხნე ძმასა თვისა ცუდად, თანამდე ბარსა ჯერისა. Და რომელმა რქვა ძმასა თვისა რაკა, თანამდე ბარს იგი კრებულისაგან განსვლად. Და რომელმა რქვა ძმასა თვისა ცოპ, თანამდე ბარს იგი გეჰენიასა მას ცეცხლისასა. უკე თუ შესწირებდი შესაწირავსა საკურთხეველსა ზედა, და მუნ მოგეხცენო შენ ვითარმე ძმაი შენი გულძულ რაიმე არ შენთვის, დაუტევე შესაწირავი იგი წინაშე საკურთხეველსა მას. მივედ და დაეგე პირველა ძმასა შენსა, და მაშინ მოვედ და შეწირე შესაწირავი შენი. იყავ კეთლად მცნობელ წინამოსაჯულისა მის შენისა ადრე, ვიდრემდე ხარ მის თანაგზასა ზედა. Ნუ უკვე მიქცე შენ წინამოსაჯულმან მან შენმა მსაჯულსა, და მსაჯულმა მსახურთა და საპყრობილეთ შევარდე. ამინ გეტყვი შენ, ვერ გამოხვიდე მიერ ვიდრე არა მისცე უკანასკნელი კოდრატი. გესმა რამე თუ ითქვა არა იმრუშო, ხოლო მე გეტყვი თქვენ, რამე თუ ყოველნი რომელი ხედვიდე დედაკაცსა გულის თქმად მას, მუნვე იმრუშა მის თანა გულსა შინა თვისსა. უკე თუ თვალი შენი მარჯვენე გაცუნებდე შენ, აღმოიღე იგი და განაღდე შენგან, რამე თუ უმჯობეს არ შენ და რაითა წარწყმდეს ერთი ასოთა შენთაგანი, ვიდრე ყოველი გვამი შენი შთავდომად გეჰენიასა. და უკე თუ მარჯვენე ხელი შენი გაცუნებდე შენ, მოიკვეთე იგი და განაღდე შენგან, რამე თუ უმჯობეს არ შენ და რაითა წარწყმდეს ერთი ასოთა შენთაგანი, და არა ყოველი გვამი შენი შთავარდეს გეჰენიასა. თქმულარც რამე თუ რომელმან განუტეოს ცოლი თვისი, მისცეს მას განსატევებელი. ხოლო მე გეტყვი თქვენ, რამე თუ ყოველმა რომელმა განუტეოს ცოლი თვისი თვინიერ სიტყვისა სიძვისა, მან ამრუშა იგი, რომელმა განტევებული შეირთოს, მანცა იმრუშა. ყველად გესმა, რამე თუ ითქვა პირველთა მათ მიმართ, არა ცილი ფუცო, არამედ მისცე უფალსა ფიცი შენი. ხოლო მე გეტყვი თქვენ, არა ფუცვად ყოველივე, ნუცა ცასა, რამე თუ საყდარი არს ღვთისაი, ნუცა ქვეყანასა, რამე თუ კვარცხლბეკი არს ფეხთა მისთაი, ნუცა იერუსალიმსა, რამე თუ ქალაქი არს მეუფისა დიდისაი, ნუცა თავსა შენსა ფუცავ, რამე თუ ვერ ძალგიც ერთი სათმისა განსპეტაკებად, გინა დაშავებად, არამედ იყავ სიტყვაი თქვენი, ჰე ჰე და არა იარა. ხოლო უმეტესი ამაცა უკეთურისაგან არს. გესმა რამე თუ თქმულარს, თვალი თვალისა წილ და კბილი კბილისა წილ. ხოლო მე გეტყვი თქვენ, არა წინააღმდგომად ბოროტისა,
არამედ რომელმან ქცეს შენ ყრიმალსა შენს ამარჯვენესა, მიუპყარმას ერთ კერძო იცა, და რომელსა უნდე სასჯელად და მიღებად კვართი შენი, მიუტევე მას სამოსელიცა შენი. Da romeli targik cevde şen milyon ert, mivle mistana orica. Da romeli tkobde şen miyec, da romel sa unde sesheba çengan, nugare miyik cevi. Gesmarame tot kmular şeyik varo mokvasi şeyin da moyudzulom teri şeni. Xolome getkui şen, gikvardet mterni tkweni, da akurtkevdit mtkevarta tkwenta. Da ketel sa ukoptit modzuleta tkwenta, da ulocevdit mat, რომელნიც მძლავრობენ თქვენ და გდევნიდნენ თქვენ, რაითა იყვნენ თქვენ შვილ მამისა თქვენიზა ძეცათა ისა. რამე თუ მზე მისი აღმოვალს ბოროტთა ზედა და კეთილთა და წვიმს მართალთა ზედა და ცრუთა. უკვე თუ გიყვარდნენ მოყვასნი ხოლო თქვენი, რა ისასყიდელი გახოს, რამე თუ მეზვერეთაცა ეგრეთვა ჰყვიან. და უკვე თუ მოიკითხვიდეთ მეგობართა ხოლო თქვენთა, რასა უმეტეს იქ, ანუ არა მეზვერეთაცა ეგრეთვე ხვიან, იყვნეთ თქვენ სრულ, ვითარცა მამაი თქვენი ძეცათაი სრულ არს. Сахареба матеси, тави меексе. Экрзалини ткველი საქმესა თქვენსა, რაითა არა ხოცინაშე კაცთა სახილველად მათთა. უკვე თუ არა სასყიდელი არა გაქვს მამისა თქვენისაგან ზეცათა ისა, ხოლო რაჟამს იქმოდე ქველი საქმესა, ნუ ხადაგებ წინაშე შენსა, ვითარცა იგი ორგულთა ყვიან შესაკრებელთა მათთა და უბანთა ზედა, რაითა იდიდნენ კაცთაგან. ამინ გეტყვი თქვენ, მიუღებიე სასყიდელი მათი. ხოლო შერაჟამს ყოფდე ქველი საქმესა, ნუ სნობნ მარცხენე შენი, რასა იქმოდეს მარჯვენე შენი, რაითა იყოს ქველი საქმე შენი ფარულად, და მამაი შენი, რომელი ხედავ დაფარულთა, მოგაგო შენ ცხადად. და რაჟამსი ლოცვიდე, არა იყო ეგრე ვითარცა იგი ორგულნი, რამე თუ უყვარან შესაკრებელთა შორის, და უბანთა ზედა დგომაი და ლოცვაი, რაითა ეჩვენონ კაცთა, ამინ გეტყვი თქვენ მიუღებიე სასყიდელი მათი. ხოლო შერაჟამსი ლოცვიდე, შევეც საუნჯესა შენსა და დავშ კარი შენი და ილოცე მამისა შენისა მიმართ ფარულად, და მამაი შენი, რომელი ხედავ დაფარულთა, მოგაგო შენ ცხადად. და რაჟამსი ლოცვიდეთ, ნუ მრავალსა იტყვით, ვითარცა იგი წარმართაგანი, რამე თუ გონებენ, ვითარმედ მრავლის მეტყველებით მათითა ისმინოს მათი. ხოლო თქვენ ნუ ემსგავსებით მათ, რამე თუ იცის მამამან თქვენმან, რა იგიხმს თქვენ, ვიდრე თხოვავდეთ თქვენ და მისგან. ხოლო თქვენ ეცრედი ლოცვიდეთ, მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევაი შენი, იყავ ნებაი შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისაი მომეთ ჩვენ დღეს, და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენი არსუფევაი, ძალი და დიდებაი, საუკუნეთა მიმართ. ამინ. უკვე თუ მიუტევნეთ თქვენ კაცთა შეცოდებანი მათნი, მოგიტევნეთ თქვენსა მამამან თქვენმან ზეცათამან.
ხოლო უკეთ ვარა მიუტევნეთ კაცთა შეცოდებანი მათნი, არცა მამამან თქვენმან მოგიტევნეს თქვენ შეცოდებანი თქვენი. Და რა ჟამს იმარხვიდეთ, ნუ იყოფით ვითარცა იგი ორგულნი მწუხარე, რამე თუ განირყუნიან პირნი მათნი, რაითა ეჩვენენ კაცთა მარხველად. Ამინ გეტყვი თქვენ, მიუღებიეს სასყიდელი მათი. Ხოლო შე რა ჟამს იმარხვიდე, იცხე თავსა შენსა და დაიბანე პირი შენი, რაითა არა ეჩვენო კაცთა მარხველად, არამედ მამასა შენსა დაფარულად, და მამაი შენი რომელი ხედავს დაფარულთა, მოგაგო შენ ცხადად. Ნუ იუნჯებ თქვენ საუნჯეთა ქვეყანასა ზედა, სადამ ღილმან და მჭამელმან განრყუნის და სადამ პარავთა დათხარიან და განიპარიან. ხოლო თქვენ იუნჯებდით საუნჯეთა ცათაშინა, სადა არცამ ღილმან, არცამ ჭამელმან განრყუნის და სადა არცამ პარავთა დათხარიან და განიპარიან, რამე თუ სადაცა არს საუნჯე თქვენი, მუნცა იყოს გული თქვენი. სანთელი გვამისაი, არს თვალი, უკეთო თვალი შენი განმარტებული იყოს, ყოველი გვამი შენი ნათელი იყოს. ხოლო უკეთო თვალი შენი ბოროტ იყოს, ყოველი გვამი შენი ბნელი იყოს. უკეთო ნათელი იგი შენ შორის ბნელას, ბნელი იგი რაოდენმე. ვერ ვისხელ ეწიფების ორთა უფალთა მონებად, ანუ ერთი იგი მოიძულოს და სხვა იგი შეიყვაროს, ანუ ერთი სამის თავს იდვას და ერთი იგი შეურაცხოს. ვერ ხელ ეწიფების ღმრთისა მონება და მამონაისა. ამისთვის გეტყვი თქვენ, ნუ ზრუნავ სულისა თქვენისათვის, რა ისჭამოთ და რა ისვათ, ნუცა ხორცთა თქვენთათვის, რა ისშეიმოსოთ. ანუ არასული უფროსა საზრდელისა და გვამისა მოსელისა. მიხედეთ ფრინველთაც ისათა, რამე თუ არას თესვენ, არცა მკიან, არცა შეიკრიბენ საუნჯეთა, და მამაი თქვენი ზეცათა ეზრდის მათ, არამედ თქვენ უფროს უმჯობეს ხართა ფრინველთა. ანუ ვინმე თქვენგანი ზრუნვიდა და შეუძლოთ შეძინებად ჰასახსათვისაც ხრთა ერთ და სამოსლისათვის რა ისა ზრუნავ, განიცადენი ჩროშანი ველისანი, ვითარ იგი აღორძინდის, არა შვლებიან არცა სთნავ. ხოლო გეტყვი თქვენ, რამე თუ არცაღა სოლომონ ყოველსამა დიდებასა მისსა შეიმოსა ვითარცა ერთი ამადგანი, უკეთო თივა იგი ველისაი, რომელი დღეს არს და ხვალე თორნესა შთაეგზნის, ღმერთმან ესრეთ შემოსის, არამე უფროს თქვენ ცირედ მორწმუნენო. ნუ ზრუნავ და იტყვით, რა ივჭამოთ, ანუ რა ივსვათ, ანუ რა ისშევიმოსოთ, რამე თუ ამას ყოველსა წარმართნი ეძიებენ, რამე თუ იცის მამამან თქვენმან ზეცათამან, რა იგიხმს ამათ ყოველთაგანი. ხოლო თქვენ ეძიებდეთ პირველად სასოფელოსა ღვთისასა და სიმართლესა მისსა, და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ. ნუ ზრუნავ თვალისათვის, რამე თუ ხვალე მან იზრუნოს თავისათვის ისა, კმართი დება იმისი სიბოროტეთვისი. ხარება მათესი თავი მეშვიდე. ნუ განიკითხავთ, რაითა არა განიკითხნეთ, რამე თუ რომლითა განკითხვითა განიკითხვიდეთ, განიკითხნეთ, და რომლითა საწყაულითა მიუწყოთ, მოგეწყოს თქვენ. ანუ რაისა ხედავ წელსა თვალსა შინა ძმისა შენისასა, და დვირესა თვალსა შინა შენსა არა განიცდი. ანუ ვითარ ქვა ძმასა შენსა მაცადე, და აღმოგიღო წველი თვალისაგან შენისა, და ჰაეგერა
დვირე თვალსაშინა შენსა. ორგულო, აღმოიღე პირველად დვირე თვალისაგან შენისა და მაშინ მიხილო აღმოღებად წველი თვალისაგან ძმისა შენისა. ნუ მისცემ სიწმინდესა ძაღლთა, ნუცა დაუფენთ მარგალიტსა თქვენსა წინაშე ღორთა. ნუ უკვე დადრგუნონ იგი ფერხითა მათითა და მოიქცენ და განხეთქნენ თქვენ. ითხოვდით და მოგეცეს თქვენ, ეძიებდით და ჰპოვოთ, ირეკდით და განგეღოს თქვენ. რამო თუ ყოველი, რომელი ითხოვდეს, მოიღოს, და რომელი ეძიებდეს, პოვოს, და რომელი ირეკდეს, განეღოს. ანუ ვინ არ თქვენგანი კაცი, რომელსაც თხოვდეს ძეთვისი პურსა, ნუ ქვაი მისცეს მას. გინა თუ თევსას თხოვდეს, ნუ გველი მისცეს მას. უკვე თუ თქვენ უგუნურთა, იცით მისაცემელი კეთილი მიცემად შულთა თქვენთა. რავდენ უფრო იზღა მამამან თქვენმან ზეცათამან, მოსცეს კეთილი, რომელნის თხოვდეთ მას. ყოველი, რომელი გინდეს თქვენ, რაითა გიყონ კაცთა, ეგრესა თქვენ ყავთ მათთა მიმართ, რამე თუ ესრედ არ სჯული და წინაისწარ მეტყველნი. შევედით იწრო ისაგან ფჭისა, რამე თუ ვრცელ არს ფჭე და ფართო არს გზაი, რომელსა მიხავს წარსაწყმედელად და მრავალნი ვლენან მას ზედა. ვითარი გიწრო არს ფჭე და საჭირველ გზაი, რომელი მიიყვანებს ცხოვრებასა და მცირედნი არიან, რომელნი პოვებენ მას. ეკრძალენ იცრუ წინასწარ მეტყველთაგან, რომელნი მოვიდოდიან თქვენ და სამოსლითა ცხოვართაითა, ხოლო შინაგან იყვნენ მგელ მტაცებელ. ნაყოფთა მათაგან იცნეთ იგინი, ნუ უკვე შეკრიბიან ეკალთაგან ყურძენი, ანუ კუროის თავთაგან ლეღვი. ესრეთ ყოველმან ხემან კეთილმან ნაყოფი კეთილი გამოიღოს, ხოლო ხემან ხენეშმან ნაყოფი ხენეში გამოიღოს. ვერხელე წიფების ხესა კეთილსა ნაყოფისა ხენეშისა გამოღებად და არცა ხესა ხენეშსა ნაყოფი კეთილი ყოფად. ყოველმან ხემან, რომელმან არ ახყოს ნაყოფი კეთილი, მოეკვეთოს და ცეცხლსა დაედვას. ნაყოფთა სამე მათაგან იცნეთ იგინი. არა ყოველმან, რომელმან მრქვას მე უფალო, უფალო, შევიდეს იგი სასუფეველსა ცათასა, არამედ რომელმან ჰყოს ნებაი მამისა ჩემისა ზეცათაისა. მრავალთა მრქვან მე მას დღესა შინა, უფალო, უფალო, არა სახელითა შენითა წინაისწარ მეტყველებდითა და სახელითა შენითა ეშმაკნი განვასხენით და სახელითა შენითა ძალნი მრავალნი ვქმნენით. მას ჟამსა ვრქვა მათ, ვითარმე არა გიცნი თქვენ, განმეშორენით ჩემგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი. ყოველმან, რომელმან ისმინე სიტყვანი ესე ჩემნი და ყვნეს იგინი, ვამსგავსო იგი კაცსა გონიერსა, რომელმ ნაღაშენა სახლი თვისი, კლდესა ზედა და გარდამოხდა წვიმაი, მოვიდეს მდინარენი, ქროდეს ქარნი და ეკვეთნე სახლსა მას და არა დაეცა, რამე თუ დაფუძნებული იყო კლდესა ზედა. და ყოველმან, რომელმან ისმინე სიტყვანი ესე ჩემნი და არა ყვნეს იგინი, ემსგავსოს იგი კაცსა ცოფსა, რომელმან აღაშენა სახლი თვისი ქვიშასა ზედა და გარდამოხდა წვიმაი, მოვიდეს მდინარენი, ქროდეს ქარნი და ეკვეთნე სახლსა მას და დაეცა და იყო დაცემა იგი მისი დიდფრიად. და იყო, რა ჟამს დაასრულნა იესო სიტყვანი ესნე, განუკვირდებოდა ერსა მას მოძღვრება იგი მისი. რამე თუ იყო სწავლა იგი მისი მათა მიმართ, ვითარცა იგი ვის ხელმწიფებაი აქონ და არა ვითარ იგი მწიგნობარნი მათნი და ფარისეველნი.
სახარება მათესი თავი მერვე და გარდა მოვიდო და რა იგი მიერ მთით მოსდევდა მას ერი მრავალი და ჰესერა კეთროვანი ვინმე მოუხდა თაყვანის ცემდა მას და ეთხოდა უფალო უკეთო გინდა ძალგიც განწმენდა ეჩემი და მიყო ხელითვის იესო შეახო მას და რქვა მნებავს განიწმინდენ და მეხსეულად განიწმინდა იგი კეთროვანებისა მისგან და რქვა მას იესო იხილიენ ურვის უთხრობ არამედ წარვე დაუჩვენე თავი შენი მღვდელსა და შეწირე შესაწირავი შენი რომელი ბრძანა მოსე საწამებლად მათა და შერაივედა იგი კაპერნაუმ მოუხდა მას ასისთავი ევედრებოდა მას და ეტყოდა უფალო მონაი ჩემი დაცემულ არ სახსა შინა ჩემსა განრღვეული და ფრიადი გვემების რქვა მას იესო მე მოვიდე და განკურნო იგი მიუგო ასისთავმან მან და რქვა უფალო არ აღირს ვარ მე რაითამცა სართულსა ჩემსა ქვეშე შემოხვედ არამედ სიტყვით ხოლო თქუ და განიკურნოს მონაი იგი ჩემი რამე თუ მეცა კაცი ვარ ხელმწიფებასა ქვეშე და მქონან ჩემ ქვეშე ერი საგანი და ვრქვი მას წარვედ და წარვიდის და სხვასა მოვედ და მოვიდის და მონასა ჩემსა ქმენ ესე და ქმნის ეს მრაი ესე იესოს დაუკურდა და რქვა ერსა მას რომელნი მისდევდეს მას ამინ გეტყვი თქვენ არც აღა ისრაელსა შორის ესოდენი სარწმუნოება იპოვე ხოლო გეტყვი თქვენ რამე თუ მრავალნი მზის აღმოსავალით და დასავალით მოვიდოდიან და ინახით იდგმიდნენ აბრაამის თანა და ისააკის თანა და იაკობის თანა სასუფეველსა ცათასა ხოლო ძენი იგი სასუფეველისანი განითხინენ ბნელსა მას გარესკნელსა მონიყო ტირილი და ხრჭენა ეკბილთა და რქვა იესო ასისთავსა მას წარვე და ვითარცა ხრწმენა გეყავ შენ და განიკურნა მონა იგი მას ჟამსა შინა და მოვიდა იესო სახსა პეტრესა და იხილა სიდედრი იგი მისი დავრდომილი მხურვალებითა და შეახო ხელსა მისსა და დაუტევა იგი მხურვალება მან აღდგა და მსახურებდა მას და ვითარცა შემწუხდა მოგვარეს მას ეშმაკეულები მრავალნი და განასხა სულები იგი სიტყვითა და ყოველნი რომელნი ბოროტაცნეულ იყვნეს განიკურნა რაითა აღესრულოს თქმული იგი ესაია წინაისწარმეტყველისაი რომელ თქვა მან უძლურებანი ჩვენი მიიხვნა და სნეულებანი ჩვენი იტვირთნა ვითარცა იხილა იესო ერი მრავალი გარემო მისსა უბრძანა წიახსვლა ემია კერძო და მოუხდა მას ერთი მწიგნობარი და რქვა მოძღვარ მიგდევდე შენ ვიდრე წახვიდოდი რქვა მას იესო მელთახვრელი უჩნდა ფრინველთა ცისათა საყოფელი ხოლო ძესა კაცისასა არა აქვს სადა თავით მიიდრიკოს და სხვა მან მოწაფეთა მისთაგანმა რქვა მას უფალო მიბრძანე მე პირველად მისვლად და დაფლად მამისა ჩემისა ხოლო იესო რქვა მას შენ მომდევდი მე და აცადენ მკვდარნი დაფლად თვისთან მკვდართა და აღვიდა იგი ნავსა და მისდევდა მას მოწაფენი მისნი და ჰაესერ აღძვრა იყო დიდი ზღვასა შინა ვიდრე დაფარომდე ნავისა ხელვათაგან ხოლო თავადსა ეძინა და მოუხდეს მას მოწაფენი მისნი და აღადგინეს იგი და ეტყოდეს უფალო მიხსენ ჩვენ რამე თუ წარწყმდებით და თავად მარქვა მათ რაისა შეშიდით ცირად მორწმუნენო მაშინ აღდგა და შერისხნა ქართა მათ და ზღვასა და იქნა მეხსეულად დაყუდება დიდ ხოლო კაცთა მათ უკვირდა და იტყოდეს რაბამ ვინმე არს ესე რამე თუ ქარნიცა და ზღვაიცა ერჩიან მას და ვითარცა მოვიდა იგი მიერ კერძო სოფელსა მას გერგესეველთასა შენ თხვნეს მას ორნი ეშმაკეულნი რომელნი გამოვიდოდეს საფლავებისაგან ფრიად ბოროტნი ვიდრე ღა ვერვის ხელეციფებოდა წარსვლა მიერ გზით და ღაღათქვეს და იტყოდეს რა იძეს ჩვენი და შენი იესო ძეო ღმრთისაო მოხვედაქა უწინარეს ჟამის და ტანჯვა ჩვენ და იყო შორს მათგან კოლტი ღორთა იმძოვარი ხოლო ეშმაკნი იგი ევედრებოდეს მას და ეტყოდეს უკეთო განგვასხამ ჩვენ მიბრძანე ჩვენ მისვლად კოლცსა იმას ღორთასა და რქვა მათ მივედით
ხოლო იგინი განვიდეს კაცთა მათაგან და მიჰმართეს კოლტ სამას ღორთასა და მიჰმართა ყოველმან კოლტმან კმოდეს სამას ზღვისასა და მოწყდნეს იგინი წყალთა მათშინა ხოლო მწყემსნი იგი უტოდეს და წარვიდეს ქალაქად და უთხრეს ყოველივე ეშმაკეულთა მათთვის მაშინ ყოველი იგი ქალაქი გამოვიდა შემთხვევადი ესოისა და იხილა იგი და ევედრებოდეს რაითა წარვიდეს საზღვართა მათთაგან სახარება მათესი თავი მეცხრე და შევიდა ნავსა და წიახთა და მოვიდა თვისად ქალაქად მაშინ მოართვეს მას განრღვეული ცხედარსაზე და მდებარე და იხილა იესო სარწმუნოება იმათი და რქვა განრღვეულსა მას ნუ გეშინინ შვილო მიგეტევნენ შენ ცოდვანი შენი და ჰესერა მწიგნობართა ვიეთმე თქვას გულთა შინამათა ვითარმედ ესე ღმობს იცნოდა იესო ზრახვანი მათნი და რქვა მათ რა ისა თქვენ ბოროტსა ზრახავთ გულთა შინა თქვენთა რა იუადულეს არ სიტყვად მიგეტევნენ შენ ცოდვანი შენი ანუ სიტყვად აღდეგ და ვიდოდე ხოლო რაითა უწყოდით რამ თუ ხელმწიფება იახოს ძესა კაცისა საქვეყანასა ზედა მიტევება ცოდვათა მაშინ რქვა განრღვეულსა მას აღდეგ აღიღეთ ცხედარი შენი და წარვეთ სახით შენდა და იგი მეხსეულად აღდგა და წარვიდა სახითთვისად იხილა რა ეს ერმან მან დაუკვირდა და ადიდებდეს ღმერთსა რომელმა მოსცა ესე ვითარი ხელმწიფება იკაცთა და წარვიდოდა მიერ იესო იხილა კაცი რომელიც ჯდა საზვერესა მათეოს სახელი მისი და რქვა მას მომდევდი მე და აღდგა და მისდევდა მას და იყო ჯდა რა იგი ინახით სახსა შინა მრავალნი მეზვერენი და ცოდვინის ხდეს ინახით იესო ის თანა და მოწაფეთა მისთა თანა და ვითარცა იხილეს ფარისეველთა მათ თქვეს მოწაფეთა მისთა რა ისათვის მეზვერეთა და ცოდვილთა თანა სჭამს მოძღვარი თქვენი ხოლო იესო ვითარცა ესმა რქვა მათ არა უხმს ცოცხალთა მკურნალი არამედ სნეულთა ხოლო თქვენ წარვედი და ისწავეთ რაი არ წყალობა იმ ნებავს და არა მსხვერპლი რამე თუ არა მოვეწოდებად მართალთა არამედ ცოდვილთა სინანულად მაშინ მოუხდეს მას მოწაფენი იოანესნი და ეტყოდეს რა ისათვის ჩვენ და ფარისეონი ვიმარხავთ ფრიად ხოლო მოწაფენი შენი არ აიმარხვენ თქვა მათ იესო ხელეწიფებისა ძეთა სიძისათა გლოვად ვიდრემდე მათთანა არ სიძე მოვლენან დღენი რა ჟამს ამალდეს მათგან სიძე იგი და მაშინ იმარხვიდნენ არავინ დაადგის სადგმელი უმორკვნელი სამოსელსა ძველსა რამე თუ აღიღის სავსება ის სამოსლისა მისგან და უფრო ისი განკეთქილდება იქნის არც აშთა ასხი აღვინოი ახალი თხიერთა ძველთა რაითა არა განსკენ თხიერნი და ღვინოი დაითხიოს და თხიერნი წარწყვნენ არამე შთა ასხი აღვინოი ახალი თხიერთა ახალთა და ორნივე დაიმარხნიან და ვითარცა იგი ამას ეტყოდა მათ მაშინ მოუხდა მას მთავარი ერთი თაყვანის სცემდა მას და ეტყოდა ვითარმე დასული ჩემი აწყა აღესრულა არამედ მოვედ და დასდევ ხელი შენი მას ზედა და ცხონდეს და აღდგა იესო და შეუდგა მას და მოწაფენი მისნი მის თანა და ჰაესერა დედაკაცი ვინმე რომელი იყო სისხლისა დინებასა ათორმეტ წელ მოუხდა ზურგი და შეახო ფესვსა სამოსლისა მისისას
რამეთუიქო და გულსათვისა ვითარმედ შეხოლო თუ ვახოსამოსელსა მისსა ვცხონდე ხოლო იესო მიექცა იხილა იგი დარქვა მას ნუ გეშინი ნასულო სარწმუნოება მან შენმა გაცხოვნა შენ და განიკურნა დედაკაცი იგი მიერ ჟამიდან და მოვიდა იესო სახლსა მის მთავრისასა და იხილა მუნ გოსნები და ერიკრებული და შფოთი დარქვა მათ განეშორენით რამე თუ არა მომკვდარავს დეგე არამედ ძინავს ხოლო იგინი ეკიცხვიდეს მას და რა ჟამს გამოასხა ერი იგი შევიდა და უპყრა ხელი მისი და აღადგინა ქალი იგი და განხდა ამბავი მისი ყოველ სამას ქვეყანასა და წარმორაივიდო და მიერიესო მოსდევდეს მას ორნი ბრმანი ღაღადებდეს და ითხოვდეს შემიწყალინ ჩვენ ძეო დავითისო დავით არცა შევიდა იესო სახლსა მოუხდეს მას ბრმანი იგი დარქვა მათ იესო წამსავით არმე ძალმიც ესე ყოფად რქვეს მათ ჰე უფალ მაშინ შეახო თვალთა მათთა დარქვა მათ სარწმუნოებისა თქვენისაებრ გეყავთ თქვენ და მეხსეულად აღეხილნეს თვალნი მათნი და შერისხნა მათ იესო დარქვა იხილეთ ნუმცავინ უწყის ხოლო იგინი გამოვიდეს და მიმოდადვეს იგი ყოველ სამას ქვეყანასა დავით არცა იგი გამოოდენ ვიდეს მოგვარეს მას კაცი ყროი და ეშმაკეული დავით არცა განხდა ეშმაკი იგი ითხოდა ყროი იგი და დაუკვირდებოდა ერთს ამას და ითხოდეს ვითარმედ არასა და ისრაელსა შორის ესრედ გამოჩნდა ხოლო ფარისეველნი ითხოდეს მთავართა ეშმაკთა ითა განასხამს ეშმაკთა და მოხლიდა იესო ქალაქებსა ყოველსა და დაბნებსა და ასწავებდა შესაკრებელსა შორის მათსა და ქადაგებდა სახარებასა სასუფეველისასა და განკურნებდა ყოველთა სენთა და ყოველთა უძლურებათა ერთსა შორის დავით არცა იხილა ერ იგი შეეწყალნეს იგინი რამე თუ იყვნეს დამაშვალ და დაცვინებულ ვით არცა ცხოვარნი რომელთა არა აქ მწყემსი მაშინ რქვა მოწაფეთა თვისთა ვითარმედ სამკალი ფრიადარს ხოლო მუშაკნი მცირედ ევედრენი თუფალსა სამკალისასა რაითა გამოავლინეს მოქმედნი სამკალსა თვისსა სახარება მათესი თავი მეათე და მოუწოდა 12-ა მოწაფეთა თვისთა და მისცა მათ ხელმწიფება სულთა ზედა არაწმიდათა რაითა განასხმიდნენ მათ და განკურნებდნენ ყოველთა სენთა და ყოველთა უძლურებათა ხოლო 12-ა მათ მოციქულთა სახელები ესე არს პირველად სვიმონ რომელსა ეწოდა პეტრე და ანდრია ძმა იმისი იაკობ ზებედესი და იოანე ძმა იმისი ფილიპე და ბართლომე თომა და მათეოს მეზვერე იაკობ ალფესი და ლებეოს რომელსა ეწოდა თადეოს სიმონ კანანელი და იუდა ისკარიოტელი რომელმანცა განსცა იგი ესე 12 წარავლინა იესო ამცნო მათ დარქვა გზასა წარმართასა ნუ მიხვალთ და ქალაქსა სამარიტელთასა ნუ შეხვალთ არამედ მივედით უფრო ის ხოლო ცხოვართ ამათ წარწმენდულთა სახლისა ისრაელისათა და მირაიხვიდეთ ქადაგებდით და ითხოდეთ ვით არმედ მოახლოებულ არ სასუფეველისათა უძლურთა განკურნებდით მკვდართა აღადგინებდით კეთროვანთა განსმენდით ეშმაკთა განასხემდით უსასყიდლოდ მიგიღებიეს და უსასყიდლოდ სამისცემდით
ნუ მოიგებთ ოქროსა, ნუცა ვეთლსა, ნუცა რვალსა სარტყელთა თქვენთა, ნუცა ვაშკარანსა, გზასა ზედა, ნუცა ორსა სამოსელსა, ნუცა ხალმთა, ნუცა კვერთხსა, რამე თუ ღირსარს მუშაკი სასყიდლისათვის ის, რომელსა ქალახსა ანუ დაბასა შეხვიდეთ, გამოიკითხეთ, ვინ ღირს იყოს, მუნდა ადგერით ვიდრე გამოსვლამდე. Da şerai xudo dit saxsamas moikit xirtiki da tkvit shudobai saxsamas da uketo saxli gi girs iqos movedim shudobai tkveni mas zeda uketo ara girs iqos shudobai tkveni tkvenadve moiketsi da uketo ara vin shegiqdares tkven da artsa isvine sitqvai tkveni gamorai xudodet mier saxlit gina mier khalakit gamiqaret mtveri pekhta tkventai amin getqvit tkven უმოხინეს იყოს ქვეყანა იგი სოდომისაი და გომორისაი დღესამასა ჯოლისასა ვიდრე ქალაქი იგი. აჰამე მიგავლინებ თქვენ ვითარცა ცხოვართა შორის მგელთა. იყვენით უკვე მეცნიერ ვითარცა გველნი და უმანკონი ვითარცა ტყვენი. ეკრძალენით კაცთაგან რამე თუ მიქცემდნენ თქვენ კრებულსა და შორის შესაკრებელთა მათა ხტანჯვიდნენ თქვენ. და წინაშე მთავართა და მეფეთა მიგიყვანენ თქვენ ჩემთვის. საწამებლად მათა და წარმართა. დარაჟანს მიხსნენ თქვენ ნუზრუნავ, ვითარანუ რასა იტყოდით, რამე თუ მოგეცეს თქვენ მაჟდამსა შინა, რასა იგი იტყოდით. რამე თუ არა თქვენ იყვნეთ მეტყველნი, არამედ სული მამისა თქვენისაი, რომელი იტყოდის თქვენ შორის. რამე თუ მისცეს ძმამან ძმაი სიყვდით და მამამან შვილი, და აღდგნენ შვილნი მამა დედათა ზედა და მოჰკვლიდნენ მათ. Da ikune tkuen mozulebul qovoltagan sakhelisa chemisatvis. Kholo romelman daitmino sruliad igi tskhondes. Ajams gdevniden tkuen amier khalakit. Miutodet sqvat. Amin getqvi tkuen. Ver dasrulot khalakebi israelisai vidremdi zekatsisai movides. Ara ars moçape upro es mozulisatvis isa. Arsa monai upro es uplisatvis isa. Qmars moçapisa mis uketu iqos. ვითარცა მოძღვარი თვისი და მონაიგი ვითარცა უფალი თვისი. უკეთო სახლისა უფალსა ბელზებულით ხადოდეს, რაოდენ უფრო სახლეულთა მისთა. ნუ უკვე გეშინინ მათგან, რამე თუ არა არს დაფარული, რომელი არა გამოჩნდეს, და არც სასაიდუმლოე, რომელი არა გამოცხადნეს, რომელი გარქუ თქვენ ბნელსა შინა, თქვენ თქუთ ნათელსა შინა, და რომელი ყურთა გესმა, ქადაგებდით ერდოთა ზედა. და ნუ გეშინინ მათგან, რომელთა მოწყვიდნენ ხორცნი, ხოლო სულისა ვერ ხელეწიფების მოკლად, არამედ გეშინოდენ მისსა უფროის, რომელი შემძლებელა სულისა და ხორცთა წარწყმედად გეჰენიასა შინა. ანუ არა ორი სირი ას არის განისყიდების, და ერთიცა მათგანი არა დავარდების ქვეყანასა ზედა თვინიერ მამისა თქვენისა. Ხოლო თქვენი თავისა თმანი ყოველნი განრასხილ არიან. Ну гешинин, раме ту мравалта сирта умджобес хар ткен. Ковелман ромелман агиарос чем да моцинаше кацта меца агиаро иги цинаше мамиса чемиса зецата ис. Да ромелман уармқос мецинаше кацта, уармқо иги меца цинаше мамиса чемиса зецата ис. Ну гонет витармед мовед ме мифенат шидобиса, кэқанаса зеда. Ара мовед мифенат шидобиса, арамед махвилиса. Რამე თუ მოვედ განყოფად კაცისა მამისაგან თვისისა და ასული დედისაგან თვისისა და ძალი დედამთილისაგან თვისისა და მტერიყვნენ კაცისა სახლეულნი თვისნი, რომელსა უყვარდეს მამაი ანუ დედაი უფროს ჩემსა, არა არს იგი ჩემ და ღირს, და რომელსა უყვარდეს ძე ანუ ასული უფროს ჩემსა, იგი არა არს ჩემ და ღირს, და რომელმან არა აღიღო ჯვარი თვისი და შემომიდგეს მე, იგი არა არ ჩემ და ღირს. რომელმან მოიპოვო სული თვისი წარიწმინდოს იგი, და რომელმან წარიწმინდოს სული თვისი ჩემთვის, მან პოვოს იგი. რომელმან შეგიწყნარეს თქვენ, მე შემიწყნარა, და რომელმან მე შემიწყნარო, შეიწყნარა მომავლინებელი ჩემი. რომელმან შეიწყნარო წინასწარმეტყველის სახლა წინასწარმეტყველისა, სასყიდელი წინასწარმეტყველისაი მიიღოს. Da romelma შეიწყნაროს მართალის სახლად მართლისა, სასკიდელი მართლისაი მიიღოს.
და რომელმა ნასვას ერთ სამცირე თაგანსა სასუნელი ერთი წყალი გრილის სახელად მოწაფისა, ამინ გეტყვი თქვენ, არა წარუწყმდეს სასყიდელი მისი. Сахареба Матеси, Тави Метертмеде. Да и коражам да асрул на Иесо бдзанебани еси аторметта мимарт моцапета миста, царви да миер кадагеба да сцавлат калакеп саматса. Холо Иванес Раес месапробеле сашине сакмени Христесни, миявлина орни моцапени твисни, даркоа, шен хара момавали иги, ану схваса мовелодит. Холо Иесо миуго даркоамат, Миведи да утхарт Иоаннес, ромели гесмес да хеда. Брмани агихилмен, келобелни вленан, кетровани ганцмдебиан да крута эсмис. Ударни агдгебиан, да глахахта эхаревис. Да нет арас ромели ара дабрколдес чем да момарт. Давид арце эсен иц арвидес, иц хо Иесо ситхва дерсамас Иоаннествис. Тайса гамохвадит удабнот хилват, лерцмиса карисаган шеркеулиса. Арамед райса гамохвадит хилват, кациса чулита самослита шемослиса, аха эсера ромелни чулта самослита шемосилариян, сахта шина самеопойтариян. Арамед райса гамохвадит хилват цинайсцар метхолиса, хэгет куиткуэн, да умэтэс цинайсцар метхолиса. Рамету эсиянс ромлиса твис цэрилас, аха эсера царвавлину ангелози чеми цинайше шенса, რომელმან გამზადნეს გზანი შენი წინაშე პირსა შენსა. ამინ გეტყვი თქვენ, არა ადგომილარს ნაშობთაგანი დედათა უფროსი იოანე ნათლის სემელისა, ხოლო უმცირესი სასოფელოსა ცათასა უფრო ის მისა არს. რამე თუ დღიდგან იოანე ნათლის სემელისა ით, ვიდრე აქამომდე სასოფეველი ცათა იძულების და რომელნი აიძულებდნენ მათ მიიტაცონ იგი. Рамо ту ყოველი წინაისწარმეტყველი და ჯული ვიდრე იოანესადმდე წინაისწარმეტყველებდეს და უკვე თუ გნებავ შეწყნარების იგი არს ილია რომელი მოვალს რომელსა ასხენ ყურნის მენად ისმინენ აწვის მამსგავსო ნათესავი ესე მსგავსას ყრმათა რომელნი სხენენ უბანთა და მოუწესედ მოყვასთათვისთა და ეტყვიეთ მათ გისტვინევდით თქვენ და არა ჰროკევდით გიგოდებდით და არა ეტყებდით. Რამე თუ მოვიდა იოანე, არცა ჭამდა, არცა სუმიდა და იტყვიან ვითარმე დეშმაკეულ არს. მოვიდა ძე კაცისაი, ჭამს და სვამს და იტყვიან, აჰა კაცი მჭამარი და ღვინოს მსმელი, მეგობარი მეზვერეთაი და ცოდვილთაი და განმართლდა სიბზნე შულთა განთვისთა. Машин იწყო იესო ყვედრებად ქალაქების ამის, სადა იგი იყვნეს უმრავლესნი ძალნი მისნი, რამე თუ არა შეინანეს. ვაიშენ და ქორაზინ, და ვაიშენ და ბეთსაიდა, რამე თუ ტვიროს თუმცა და სიდონს იქნეს ძალნი, რომელნი იქნეს თქვენ შორის, მაშინ მესამემცა ძაძითა ნაცარსა ზედა მსხდომარეთა შეინანეს. ხოლო გეტყვი თქვენ, რამე თუ ტვიროსი და სიდონი უმოლხინეს იყო დღეს ამასა ჯელისასა, ვიდრე თქვენ, ხოლო შენ კაპერნაუმ, ნუცადმდე აღმაღლდები, არამე ჯოჯოხეთამდე შთანხდე, რამე თუ სოდომს თუმცა იქნე ძალნი, რომელნი იქნე შენ შორის, გიანცა დღეინდელა დღემდე. ხოლო გეტყვი თქვენ, რამე თუ ქვეყანა იგი სოდომისაი მოლხინეს იყოს, დღეს ამასა ჯელისასა, ვიდრე შენ,
მაჟდამ საშინაით ხოდაი ესო დარქვა. აღგიარებ შენ მამაო, უფალო ცისა და ქვეყანისაო, რამე თუ დაფარე ესე ბრძენთაგან და მეცნიერთა და გამოუცხადე ესე ჩვილთა. ჰე მამაო, რამე თუ ესრეც სათნო იყო შენს წინაშე, ყოველივე მომეცამე მამისა ჩემისა მიერ, და არა ვინ იცის ზე გარნა მამამან, არცა მამაი ვინ იცის გარნა ძემან, და რომლისა უნდა ეს ძესა გამოცხადნების. მოვედი ჩემ და ყოვანი მაშტვალნი და ტვირთმძიმენი, და მე განგისვენო თქვენ, აღიღეთ უღელი ჩემი თქვენზე და რამე თუ მშვიდ ვარ და მდაბალ გულითა, და ჰპოვოთ განსვენება ესულთა თქვენთა, რამე თუ უღელი ჩემი ტკბილარს და ტვირთი ჩემი სუბუქარს. ხარება მათესი თავი მეთორმეტე. მაჟდამსა შინა წარვიდა და იესო დღესა შაბათსა ყანობირსა მათსა, ხოლო მოწაფეთა მისთა შეემშია და იწყეს მოსვრა თავსა ხუვილისასა და ჭამათ. ხოლო ფარისეველთა მან იხილეს რა ერქვეს მას, აჰა მოწაფენი შენი იქ მან, რომელი არა ჯერ არ შაბათსა შინა საქმეთ. ხოლო თავად მარქვა მათ, არა აღმოგიკითხავს არა იგი ხო დავით, ოდეს იგი შეემშია და მის თანათა მათ? ვით არ იგი შევიდა სახლსა ღვთისასა და პურნი იგი შესაწირავთანი შეჭამნა, რომელთაი არა ჯერ იყო ჭამად მისსა, არცა მის თანათა მათ გარნა მღვდელთა ხოლო? ანუ არა აღმოგიკითხავს არ ჯულსა, რამე თუ შაბათა შინა მღვდელთა ტაძარსა შინა შაბათი შეურაცხვიან და უბრალო იყვნიან? ხოლო გეტყვი თქვენ ვით არმე ტაძრისა უფრო ის არ საქა, უკე თუმცა გეცნა რაი არს წყალობა იმ ნებოს და არა მსხვერპლი, არა მცა დასაჯენი თუ ბრალონი. უფალ არ ზეკაცისა ის შაბათისაცა. და წარმოვიდა მიერიესო და მოვიდა შესაკრებელსა მათსა, და პოვა მუნ კაცი ერთი, რომელსა ხელი განხმელი ედგა. კითხვიდეს მას და ეტყოდეს, უკვე თუ ჯერ არ შაბათსა კურნებაი, რაითამცა შეასმინეს იგი? ხოლო იესო რქვა მათ, ვინ არ თქვენთაგანი კაცი, რომელსა ედგა სხოვარი ერთი და შთავარდეს იგი დღესა შაბათსა ჯურღმულსა, არამე უპყრას და აღმოიქვას იგი? რაოდენ უმჯობეს არს კაცი ცხოვარისა, ამისთვის ჯერ არ შაბათსა შინა კეთილისა საქმე. მაშინ რქვა იესო კაცსა მას, განირთხ ხელი შენი, და მან განირთხა ხელი და ყველად მოეგო ცოცხალი, ვით არცა ერთი იგი. ხოლო ფარისეველი იგი გამოვიდეს და ზრახვა ყვეს მისთვის, რაითა წარწყმდონ იგი. ხოლო იესო გულისხმა ხო და განეშორა მიერ და წარვიდა. მამისდევდა მას ერი მრავალი და განკურნა იგი ყოველნი, და ამცნო მათ, რაითა არა გამოაცხადონ იგი, რაითა აღესრულოს თქმული იგი ესაია წინასწარმეტყველისა, რომელი იტყვის: აჰა ესერა ძე ჩემი, რომელი მე სათნო ვიყავ, საყვარელი ჩემი, რომელიც თნავ სულსა ჩემსა, დავდვა სული ჩემი მის ზედა და სამართალი წარმართა მიუთხრას. არა უხდებოდეს, არცა ღაღადებდეს, არცა ესმეს, ვის უბანთა ზედა ხმა იმისი. ლერწამი შემოსრული არა განეტეხოს და პატრუქი მდგვინვალი არა დაშრიტოს, ვიდრემდე გამოიღოს ძლევად სასჯელი. და სახელსა მისსა წარმართნი ესვიდენ. მაშინ მოგვარეს მას ეშმაკეული ბრმაი და ყრუი, და განკურნა იგი, ვით არმე ყრუი იგი და ბრმაი ხერვიდა და იტყოდა, და განუკვირდებოდა ერთსა მას და იტყოდეს: ნუ უკუესი არს ძე დავითისი. ხოლო ფარისეველთა მათ ვით არცა ესმა ესე იტყოდეს,
ეს იარა განასხავს ეშმაკთა გარნა ბელზებულითა თაურითა მით ეშმაკთაითა იცოდნა იესოს რახვან იგი გულისა მათისაინ და რქვამად ყოველი მეუფებაი რომელი განერთვის თავსა თვისსა მოოხრდის და ყოველი ქალაქი გინას სახლი რომელი განერთვის თავსა თვისსა ვერ დაემტკიცის და უკეთ ეშმაკი ეშმაკსა განხადის თავსა თვისსა განერთა ვითარ დამტკიცდეს მეუფება იმისი და უკვე ბელზებულითა განვასხამ ეშმაკთა ძენი თქვენი რაითა განასხამენ ამისთვის იგინი რომ საჯულ თქვენ დაიყვნენ უკეთ უმოსულითა ღვთისაითა განვასხავ ეშმაკთა მოსამე იწია თქვენზე და სასუფეველი ღვთისაი ანუ ვითარ ხელეწიფების სახსა ძლიერისასა შესვლად და ჭურჭელი იგი გამოტყვევნად უკეთო არა პირველ შეკრა ძლიერი იგი და მაშინღა სახლი მისი ავარხოს რომელი არა არს ჩემთანა იგი მტერი ჩემი არს და რომელი არა შეკრავს ჩემთანა იგი განაბნევს ამისთვის გეტყვი თქვენ ყოველი ცოდვაი და გმობაი მიეტეოს კაცთა ხოლო სული საწმინდისა გმობაი არა მიეტეოს კაცთა და რომელმა თქვა სიტყვაი ძისა კაცისათვის მიეტეოს მას ხოლო რომელმა თქვა სულისაწმინისათვის არა მიეტეოს მას არცა ამას სოფელსა არცა მერმეს ამას ანუ ყავთ ხე იგი კეთილ და ნაყოფიცა მისი კეთილ ანუ ყავთ ხე იგი ხენეშ და ნაყოფიცა მისი ხენეშ რამეთუ ნაყოფისაგან ხე იგი საცნაურ არს ნაშობნო იქედ ნეთანო ვითარ ხელგეწიფების კეთილისა სიტყვად რამეთუ თქვენ უკეთურნი ხართ რამეთუ ნამეტნავისაგან გულისა პირი იტყვინ კეთილმან კაცმან კეთილისაგან საუნჯისა გამოიღოს კეთილი და ბოროტმან კაცმან ბოროტისაგან საუნჯისა გამოიღოს ბოროტი ხოლო მე გეტყვი თქვენ რამეთუ ყოველი სიტყვაი უქმი რომელსა იტყვიან კაცნი მისცენ სიტყვაი მისთვის დღესა მასაჯილისასა რამეთუ სიტყვათა შენთაგან განმართლდე და სიტყვათა შენთაგან დაისაჯო მაშინ მივიეთ მეუდგეს მწიგნობართაგან და ფარისეულთა და რქვეს მოძღვარ გნებავ შენგან სასწაული სახილვად ხოლო თავადმა მიუგო და რქვა მათ ნათესავი ბოროტი და მემრუშე სასწაულსა ეძიებს და სასწაული არა ეცეს მას გარნა სასწაული იგი იონა წინასწარმეტყველისა რამეთუ ვითარცა იგი იყო იონა მუცელსა ვეშაპისასა სამ დღე და სამ ღამე ეგრეთ იყოს ზეკაცისაი გულსა ქვეყანისასა სამ დღე და სამ ღამე კაცნი იგი ნინეველნი ადგენ საჯელს ამას ნათესავისა ამის თანა და დასჯიდნენ მათ რამეთუ შეინანეს ქადაგებასა მას იონაისა და ჰაესერა უფროს იონაისა არსაქა დედოფალ იგი სამხრისაი ადგენ საჯელს ამას ნათესავისა ამის თანა და დასაჯოს იგი რამეთუ მოვიდა კიდით ქვეყანისაით სმენაც სიბრძნესა სოლომონისასა და ჰაესერა უფროი სოლომონისა არსაქა ხოლო რაჟამ სული იგი არაწმიდაი განვიდეს კაცისაგან გამოვალ ნურწყულთა ადგილთა და ეძიე განსვენებასა და არა პოვოს მაშინ თქვის მიიქცე სახით ჩემდა ვინაიცა გამოვედ და მორაივიდეს პოვის იგი მოცალე განშვენებული და შემკული მაშინ წარვიდეს და მოიყვანის მისთანა სხვანი შვიდნი სულნი უბოროტ ესნი მისა და მოვიდეს და დაემკვიდრის მუნ და იქმნეს უკანაესნელი კაცისა იმის უძვირეს პირველისა ესრე დეყოს ნათესავსა ამას უკეთურსა და იყო ვიდრე იგი ეტყოდა ეს ამას აჰა ესერა დედა იმისი და ძმანი მისნი დგეს გარე და ეძიებდეს მას სიტყვად მაშინ რქვა ვინმე მას აჰა დედაი შენი და ძმანი შენი დგანან გარე შედაუნებს რაიმე სიტყვად შენ და ხოლო იესო მიუგო მეტყველს ამას და რქვა ვინ არს დედაი ჩემი ანუ ვინ არიან ძმანი ჩემნი და მიყო ხელი მისი მოწაფეთა მიმართვისთა და რქვა აჰა დედაი ჩემი და ძმანი ჩემნი რამეთუ რომელმა ჰყოს ნებაი მამისა ჩემისა ძეცათა ისა იგი არ ძმაი და დაი და დედაი ჩემი Thank you.
სახარება მათესი თავი მეცამეტე მას დღესა შინა გამოვიდა იესო სახლის ამისგან და დაждდა იგი ზვის კიდესა და შეკრება მისა ერი მრავალი ვიდრე შესვლამდე მისა ნავად და დაждდომა და ყოველი იგი ერი ზვის კიდესა იდგა და ეთყოლდა მათ მრავალსა იგავიდა რქვა ესე გამოვიდა მთესვარი თესვად და თესვასა მას მისა რომელი დავარდა გზასა ზედა და მოვიდეს ფრინველი ცისანი და შეჭამეს იგი და სხვაი დავარდა კლდოვანსა ზედა სადა არა იყო მიწა იფრიად და მეხსეულად აღმოსცენა და რამე თუ არა იყო სიღრმე მიწისაი მზერაი აღმოხდა დასხა და რამე თუ ძირნი არა დაებნეს განხმა და სხვა იგი დავარდა ეკალთა შორის და აღმოსცენდეს ეკალნი და შეაშტეს იგი და რომელიმე დავარდა ქვეყანასა კეთილსა და მოსცემდა ნაყოფსა რომელიმე ასსა რომელიმე სამეოცსა რომელიმე ოცდაათსა რომელსა ასხენ ყურნისმენად ისმინენ და მოუხდეს მას მოწაფენი და რქვეს მას რა ისათვის იგავით ეტყვი მათ ხოლო იესო რქვა მათ ქვენ და მოცემულ არ ცნობათ საიდუმლო ისაც უფეველისა ძათაისა ხოლო მათ არა მოცემულ არს რამე თუ რომელსა აქუნდეს მიეცეს და მიემატოს და რომელსა არა აქუნდეს და რომელღა იგი აქვს მოვეეღოს მას ამისთვის იგავით ვეტყვი მათ რამე თუ ხედვენ და არა ხედვენ ესმის და არა ესმის არც საგულის ხმა ჰყვიან და აღესრულების მათ ზედა წინასწარმეტყველება იგი ესაიასი სმენით გესმოდეს და არა გულის ხმა ჰყოთ ხედვით ხედვიდე და არა იხილოთ რამე თუ განსრკა გული ერისაი ამის და ყურით ამძიმეთ ისმინეს და თვალნი მათნი დაიწუხნეს ნუ უკვე იხილონ თვალთა და ყურთა ისმინონ და გულითა გულის ხმა ჰყონ და მოიქცენ და მე განკურნე იგინი ხოლო თვალნი თქვენი ნეტ არ არიან რამე თუ ხედვენ და ყურნი თქვენი რამე თუ გესმის ამინ გეთქვი თქვენ რამე თუ მრავალთა წინაისწარმეტყველთა და მართალთა გული უთქმი და ხილვად რომელსა თქვენ ხედავთ და არა იხილეს და სმენად რომელი გესმის და არა ესმა ხოლო თქვენ ისმინეთ იგავი ესე მთესვარისაი ყოველსა რომელსა ესმის სიტყვა ისას უფეველისაი და არა გულის ხმა ჰყოს მოვიდეს უკეთურ იგი და მიიტაცის დათესილი იგი გულისაგან მისისა ესე არს რომელი იგი გზასა ზედა დაეთესა ხოლო რომელი იგი კლდოვანსა ზედა დაეთესა ესე არს რომელმან სიტყვა იგი ისმინის და მეხსეულად სიხარულით მიიღის იგი ხოლო ძირი აქონ გულსათვისა არამედ საწუთო არნ და რა ჟამს ანჭირიან დევნაი სიტყვისა მისთვის მეხსეულად დაბრკოლდის იგი ხოლო რომელი იგი ეკალთა შორის დაეთესა ესე არს რომელმან სიტყვა იგი ისმინის და ზრუნვამან ამა სოფლისამან და საცდურმან სიმდიდრისამან შეაშთვის სიტყვა იგი და უნაყოფო იქნის ხოლო რომელი იგი ქვეყანასა კეთილსა დაეთესა ესე არს რომელმან სიტყვა იგი ისმინა და გულის ხმა ჰყო რომელმან გამოიღო ნაყოფი და ყო რომელმან მე ასი რომელმან მე სამეოცი და რომელმან მე ოცდაათი სხვა იგავი დაუდგა მათ და რქვა ემსგავსას ასოფეული ღვთისაი კაცსა რომელმან დათესა თესლი კეთილი აგარახსა თვისსა და ვითარცა დაიძინეს კაცთა მათ მოვიდა მტერი მისი და დასთესა ღვარდლი შორის იფხლსა მას და წარვიდა ხოლო ოდეს აღმოსცენდა ჯეჯლი იგი ნაყოფი გამოიღო მაშინ გამოჩნდა ღვარძლი იგი მოვიდეს მონანი იგი და უთხრეს სახლისა უფალსა მას და რქვეს უფალო ანუ არა თესლი კეთილი დასთესი აგარახსა შენსა ვინაი აღმოსცენდა ღვარძლი ხოლო მან რქვა მტერმან კაცმან ყო იგი ხოლო მონათა მათ რქვეს მას გნებავს არა ითა მივიდეთ და გამოვარჩიოთ იგი ხოლო მან რქვა მათ არანუ უკვე შეკრებასა ღვარძლისასა აღმოფხვრათ იფლიცა აცადეთ იგი თანააღორძინებად ურთიერთას ვიდრე ჟამადმდე მკისა და ჟამსა მკისასა უბრძანო მომკალთა მათ შეკრიბეთ პირველად ღვარძლი იგი და შეჰკარ ძნეულად რა ითა დაიწვას იგი ხოლო იფლი იგი შეკრიბეთ საუნჯესა ჩემსა სხვასა იგავსა ეტყო და მა და რქვა მსგავს არ სასუფეველი ცათაი მარცვალსა მდოგვისასა რომელი მოიღო კაცმან და დასთესა თვისსა მტილსა რომელი უმცირესას ყოველთა თეთლთა ხოლო რა ჟამს აღორძინდის უფრო ის ყოველთა მხალთა არნ იგი და იქნეს იგი ხედ დიდ
ვიდრე მის მოვიდიან ფრინველნიცისანი და დაადგრიან ოთამისთა. მერმე სხვა საიგავსა ეყო და მადარქვა: მსგავსარ სასუფეველი ცათაი ცომსა, რომელი მოიღო დედაკაცმან და შეხრთო იგი ფულსა სამსა საწყაულსა, ვიდრემდი აღფუნა იგი ყოვლად. ამას ყოველსა ეტყო და იესო იგავით, ერთ სამას და თვინიერ იგავის არარას ეტყო და მათ, რათა აღესრულოს სიტყვა იგი წინასწარ მეტყოლისა მიერთქმული: აღვაღო იგავით პირი ჩემი და ვიტყოდი დაფარულთა დასაბამიდგან სოფლისაი. მაშინ დაუტევა იესო ერი იგი და მოვიდა სახლსა და მოუხდეს მას მოწაფენი მის წინდარ ქვეს: გამოგვითარგმანე ჩვენ იგავი გიღვარძლისაი და აგარაკისაი. ხოლო თავადმა მიუგო დარქვა მათ: რომელის თესავს თეთლსა კეთილსა ძე კაცისაი არს, ხოლო აგარაკი იგი ესე სოფელი არს, ხოლო თესლნი იგი კეთილნი ესე არიან ძენი სასოფელისანი და ღვარძლნი იგი არიან ძენი უკეთურისანი. ხოლო მტერი იგი რომელმან დასთესა იგი ეშმაკი არს და მკა იგი არს აღსასრული ამის სოფლისაი და მომკალნი იგი არიან ანგელოზნი. ვითარცა იგი შეკრბიან ღვარძლი და ცესლითა დაიწვიან, ეგრედ იყოს აღსასრული ამის სოფლისაი. რამე თუ მოავლინეს ძემან კაცისამან ანგელოზნი თვისნი და შეკრიბენ სუფებისაგან მისისა ყოველნი საცტურნი და მოქმედნი ურჯულოებისანი და შესთხინენ იგინი სახუმელს ამას ცეცხლისასა, მონ იყოს ტირილი და ხრჭენაი კბილთა. მაშინ მართალნი გამობრწყინდნენ ვითარცა მზე სასოფელსა მამისა მათისასა, რომელსა ასხენ ყურნის მენად ისმინენ. კვალად მსგავსარ სასოფეველი ცათაი საუნჯესა, დაფარულსა ყანასა შინა, რომელი პოვა კაცმან და დამალა და სიხარულით ამით მისთვის წარვიდა და გაყიდა ყოველი, რაც აქ უნდა და მოიყიდა აგარაკი იგი. მერმე მსგავსარ სასოფეველი ცათაი კაცსა ვაჭარსა, რომელი ეძიებნ კეთილთა მარგალითა და პოვის რაი ერთი მარგალიტი მრავალსასყიდლისაი, წარვიდა და გაყიდა ყოველივე, რაიცა ედვა და გამოიყიდა იგი. მერმე მსგავსარ სასოფეველი ცათაი სათ რომელსა ბადესა, რომელის დევიან ზღვასა, რომელმან ყოველთაგან თევთა შეიკრიბის და ოდეს აგივსის გამოიღიან იგი ზღვის კიდისა და დაასხიან და შეკრბიან კეთილი იგი ჭურჭელსა, ხოლო ჯერკვალი იგი გარე განსთხიან. ესრედ იყოს აღსასრული ამის სოფლისაი, რამე თუ გამოვიდნენ ანგელოზნი და განაშორნენ უკეთურნი იგი შორის მართალთა და შესთხინენ იგინი შორის სახუმელსა მას ცეცხლისასა, მონ იყოს ტირილი და ხრჭენაი კბილთაი. თქვა იესო მოწაფეთა თვისთა: გულისხმა ჰყავთა ესე ყოველი, ხოლო მათ რქვეს მას: ჰე უფალო. დარქვა მათ: ამისთვის ყოველი მწიგნობარი და მოწაფებული სასოფელსა ცათასა, მსგავსარს იგი კაცსა სახლისა უფალსა, რომელმან გამოიღი საუნჯისაგან თვისისა ძველი და ახალი. და იყო რაჟამ დაასრულნა იესო იგავნი ესე წარვიდა მიერ და მოვიდა მამულა თვისა და ასწავლოდა მათ შესაკრებელთა შორის მათთან. ვიდრე მის განუკვირდებოდა მათ და იტყოდის: ვინაი არს ამისა სიბზნე იესე და ძალი? ანუ არა ესე არ სახურო ის ამის ძე? ანუ არა დედას ამისა ქვიან მარიამ და ძმანი მისნი იაკობ და იოსე და სვიმონ და იუდა? და დანი მისნი არა ყოველნი ჩვენ შორის არიანა, ვინაი უკვე არს ამისა ესე ყოველი? და დაბრკოლდებოდეს მისთვის. ხოლო იესო რქვა მათ: არა არ წინასწარ მეტყველი შეურაცხ გარნა სოფელსა თვისსა და სახლსა შინა თვისსა, და არა ქმნამუნ ძალნი მრავალნი ურწმუნოებისა მათისათვის. Thank you.
Сахареба матеси. Тавиме 14. Мажанса шина эсма Херодес 90 самтавротам таварса амбави Есоис. Дарква моната твиста. Эси арса Иоаннатис муцемели. Иги агдгомуларс мкудретит да мистис икмнебиан залниесе мистана. Раме ту аман Хероде шеипра Иоанне да шеборкила иги да сапорбилеса шиакена Херодиасатвис. Солиса Филипес, цмиса твисиса. Раме ту этко дамас Иоанне, витарме дара джерар шен да витармца кесуа иги цолат. Да ундага ту миси моклай, раме дешино да ериса мис, раме ту витарца цинайстар метколи эпхра матиги. Да витарца шобиса дгени икунен Херодесни, рокви да асули Херодия иси шорс. Да станда Херодес роква иги миси. Ромлисатвис пицит агуткуа мас мицемат райца итховос. Хологитинайс цар биребул ихо дедисаган твисиса дарква. Момецмиака ланкнита тави Иоанне Натисмцемелисай. Да шегатуцухна мефе иги. Арамед пициса миствис. Да мистана мейнахета брдзана мицемат иги мас. Да мияулина да моквета тави Иоанне сапробилеса шина. Да муартвес тави миси ланкнита, да мисцес калса мас, да ман миартва дедаса твисса. Да мовидес моцапени мисни да царигес гуами миси, да даплес иги, да мовидес да утхрес Иесос. Холо эс мара Иесос ганешора миер навита да царви да удабнос адгилса твисаган. Да витарца эс ма эрса мас, миздевдес мас мкуирску калакебисаган. Да гамовида Иесо да ихила ери мравали да шеецкалне сигини, да ганкорна снеулни матни. Да витарца шемцухрда, моухтес моцапени мисни, дар квес мас. Удабну арс адгили есе, да жами гардасрол арс. Ганутеве ери есе, райтац арвиден гаремо дабнепса, да ихидон тависа твисиса сазрдели. Холо Иесор квамат, аре ухсмат цаслай. Тквене цит магат чамади. Холо матр квес мас. Ара гуаку сака гарна хути пури да ори тевзи. Ткамати есо момартвит ме иги ака. Да убрдзана эрса мас дасхдома и тиваса зеда. Да мои го хути иги пури да ори тевзи. А гихилна зецат да акуртха да гантеха да мисца пури иги моцапета твиста. Да моцапета мат мисцес эрса мас. Да чамес ховелта да ганзгес да агигес нешти намусреви, а торметы годори савсе. Холо ихунес, ромолта иги чамес, мамани холо хутатас, твиньер хрмебиса да дедевиса. Да мехсеула да идзула моцапета шестлад навса, да цина царвавнад мисциях керзо, видрем де ганутеос эри иги. Да витарца ганутева эри иги, агвидам таса лоцва твисаган, да шераинцухта марто ихо мун. Холо навиги ганшоревули ихо кэканит мравалут эван да игуэмэбу да гелватаган, раме ту ихо каре иги пирит керцо. Да меотхе сасахмилавса гамисаса мовида мата Иесо слит згваса мас зеда. Холо моцапета витарца ихилес, видодара изгваса мас зеда, шезрцундес да тхуэс, витарме цао цар райми арс. Да шишисаган гагатвес. Мехсеула дедко дамат Иесо дарква, кадниер ихвенит, ме вар нугешинин. Миуго Петре дарква мас, упало, укету шенхар мибрдзане ме мисла чен да цалта амат зеда. Холоман рква мовет. Да гарда мовида Петре навид да видо да цалта амат зеда, да мовидо да Иесоиса. Да витарца ихила каре иги злиери, шеешина да ицхо данткмат. Гагатко да тква, упало, михсен ме. Да мехсеулат ганко хели Иесор упхра мас дарква. Цирад морцмунео, райса шеоргулди. Да витарца агвидес игини навсамас, дасхра каре иги. Холо ромелни иги, навсамас шина ихунес моухдес да такванисцес мас да этходес, чешмаритад дзехтиса ихаршен. Да ганвидес да мивидес мьер квеканасамас генесаретисаса.
და იცნეს იგი კაცთა მათ ადგილისათა და წარავლინეს ყოველთა მათ სანახებსა და მოართვეს მას ყოველი ბოროტად ვნებული და ევედრებოდეს მას რაითა შეხოლო ახონ ფესვსა სამოსლისა მისისასა და რაოდენთა შეახეს ცხონდეს. სახარება მათესი თავი მეთხუთმეტე. მაშინ მოუხდეს იესოს იერუსალიმით ფარისევლნი და მწიგნობარნი და ეთხოვდეს: რაისათვის მოწაფენი შენნი გარდავლენ მოძღვრებასა ხუცესთასა? რამე თუ არა დაიბანიან ხელნი, რა ჟამს პურსა ჭამეთ? ხოლო იესო მიუგოდა რქვა მათ: და რაისათვის თქვენსა გარდახვალ მცნებასა ღვთისასა მოძღვრებითა თქვენითა? რამე თუ ღმერთმან თქვა: პატივეც მამასა შენსა და დედასა შენსა. და რომელმან თქვას: ბოროტი მამისათვის, გინა დედისა, სიკვდილით მოგვედინ. ხოლო თქვენს თქვით: რომელმან რქვას მამასათვისა, გინა დედასათვისა, ნიჭი, რომელი ჩემგან სარგებელ გეყოს. და არა პატივს ცეს მამას ანუ დედასათვისა, ესე ვითართა დაუმტკიცებელ ყავთ მცნება იღვთისა მოძღვრებითა თქვენითა. ორგულნო, კეთილად წინაეს წარმეტყველებდა თქვენთვის ესაია და თქვა: მახლობელარ ჩემ და ერი ესე პირითა მათითა და ბაგითა მათითა პატივს სემს მე, ხოლო გულნი მათნი შორს განშორებულ არიან ჩემგან. ამოდ მსახურებენ მე, რამე თუ ასწავებენ მოძღვრებასა და მცნებასა კაცთასა. და მოუწოდა ერთს ამას და ეტყოდა: ისმინე და გულის ხმახავ. არათუ პირით შემავალი შეაგინებს კაცსა, არამედ პირით გამომავალი შეაგინებს კაცსა. მაშინ მოუხდეს იესოს მოწაფენი მისთვის და რქვეს მას: უცხია რამე თუ ფარისევლთა რა იესმა სიტყვა იგი დაბრკოლდეს? ხოლო თავადმა მიუგოდა რქვა მან: ყოველი ნერგი, რომელი არა დაჰნერგა მამამან ჩემან ზეცათამან, ძირი თურთა ღმოიფხვრას. უტევეთ მათ, რამე თუ ბრმანი არიან და წინამძღვანი ბრმათანი. ხოლო ბრმაი ბრმასა თუ წინა უძღვინ, ორნივე მთხრებსა შთაცვივიან. მიუგო პეტრე და რქვა მას: მოგუთარგმანე ჩვენ იგავი ესე. ხოლო იესო რქვა მათ: თქვენცა უგულის ხმოივე ხართა? და არა გიცნობიეს რამე თუ ყოველი, რომელი შევალს პირით, მუცლად შევალს და განსავალით გავალს, ხოლო გამომავალი პირით გულისაგან გამოვალს და იგი შეაგინებს კაცსა? რამე თუ გულისაგან გამოვლენ გულის სიტყვანი ბოროტნი, კაცის კლანი, მრუშებანი, სიძვანი, პარვანი, ცილისწამებანი, გმობანი, ესე არიან რომელნი შეაგინებს კაცსა, ხოლო უბანელთა ხელითა ჭამაი არა შეაგინებს კაცსა. და წარვიდა მიერიესო და მივიდა ადგილთა ტვიროსისა და სიდონისათა. და ჰა ესერა დედაკაცი ქანანელი საზღვართა მათგან გამოვიდა, ღაღადებდა და ითხოდა: შემიწყალე მე, უფალო ძეო დავითისო, რამე თუ ასული ჩემი ბოროტა დეშმაკეულ არს. ხოლო იესო არა მიუგო მას სიტყვაი და მოუხდეს მოწაფენ იესოს და რქვეს მას: განუტევე ესე, რომელი ღაღადებს და შეგვითქს ჩვენ. თქვა მათ იესო: არა ვიდრემე მოვლინებულ ვარ, გარნაცხოვართა მათ წარწმენულთა სახლისა ისრაელისათა. ხოლო იგი მოუხდა და თაყვანისცემდა მას და ეტყოდა: უფალო, შემიწყალე მე. ხოლო თავადმა მიუგოდა რქვა მას: არა კეთილარს მიღებად პური შულთაგან და დაგებად ძაღლთა. ხოლო მან რქვა: ჰე უფალო,
გამოთუ ძაღლნიცა ჩამენ ნაბიჭევისაგან, რომელი გარდამოსვივიან ტაბლისაგან უფალთა მათთასა. მაშინ მიუგო იესო და რქვა ამას: ჰოი დედაკაცო, მდიდარ სარწმუნოებაა შენი, გეყავნ შენ ვითარცა გნებავს და განიკურნა ასული იგი მისი მიერ ჟამიდგან. Da წარვიდა მიერ იესო და მოვიდა ზღვის კიდეს ამას გალილეისასა და აღვიდა მთასა და დაჯდა მონ. Da მოუხდა მას ერი მრავალი, რომელთა ჰყვანდა მათ თანამკელობლები, ბრმეები, ყრუნი, ქვეწარმზრომელნი და სხვანი მრავალნი თითოსახეთაგან სენთა შეპყრობილნი და დასხნეს იგინი ფეხთა თანამისთა და განკურნა იგინი. ვიდრე უკურდაცა ერთსა მას ხედვიდეს რაი ვითარ იგი ყრუნი იტყოდნენ და მკელობელნი ვიდოდნენ და ღრეკილნი განიკურნებოდეს და ბრმანი ხედვიდეს და დადიდებდეს ღმერთსა ისრაელისასა. ხოლო იესო მოუწოდა მოწაფეთათვისთა და რქვა მათ: მეწყალი სერი ესე, რამე თუ ჰაესერა სამი დღე არს და მელიან მე და არარა იაკოს, რაითამცა ჭამეს და განტევებაი მათი უზმათაი არამნებავს. Ну кое дацვიвен гзаса зеда. Тქეს მას მოწაფეთა მისთა. ვინაი არ ჩვენ და უდაბნოსა ზედა პურიესოდენი, ვითარცა განძღა ერიესოდენი. თქვა მათ იესო: რაოდენი პური გაქვს? ხოლო მათ თქვეს მას: შვიდი პური და მცირე თევზი. Და უბრძანა ერთს ამას დასხდომა ქვეყანასა ზედა და მოიღო შვიდი იგი პური და თევზნი, მადლობდა, განტეხა და მისცემდა მოწაფეთა და მოწაფენი მისცემდეს ერთს ამას. ჭამეს ყოველთა და განძღეს და აღიღეს ნეშთი იგი ნამუსრევი შვიდი სფირიდი სავსე. ხოლო რომელთა ჭამეს იყვნეს 4000 მამანი ხოლო თვინიერ ყრმებისა და დედებისა. და განუტევა ერი იგი და აღვიდა იესო ნავსა და მოვიდა საზღვართა მაგდალოისათა. სახარება მათესი თავი მე-16. და მოუხდეს მას ფარისევნი და სადუკევნი, გამოსდიდეს მას და ეტყოდეს: რაითა სასწაული ზეცით უჩვენოს მათ? ხოლო თავადმა მიუგო და რქვა მათ: შერაი მწუხრდის, თქვით, ყუდრო იყოს, რამე თუ წიც ცაი, და განთიაც თქვით, ზამთარი იყოს, რამე თუ ქსინავს მწუხრეთ ცაი, ორგულნო, პირისამე ცისა იცი ცნობად, ხოლო სასწაულნი ჟამთანი ვერ გიცნობიეს გულისხმის ყოფა. ნათესავი ბოროტი და მემრუშე სასწაულს ეძიებს და სასწაული არა ეცეს მას, გარნა სასწაული იონა წინასწარმეტყველისაი და დაუტევნა იგინი და წავიდა. Da moraivides moțapeni misni mier ciach da daavitsqda mat puri migebat. Kholo iesor kvamat, ikhile da ekrdzalini tsomisagan pariseveltaisa da sadukeveltaisa. Kholo igini ganizrakhudes gulsa tvisa da itkhodes, vitarmet puri ara moviget. Gulisxma kho ieso da kvamat, rasaz rakhavt gulta shinatkventa, tsired morzmuneno, rame tu purni ara moikhvenit. არა გიცნობიეს არცა მოიხსენეთ ხუთ თამად პურთაი და ხუთათასთაი მათ და რაოდენი გოდორი ავიღეთ და არცა შვიდ თამად პურთა და 4000 მათ და რაოდენი სფირითი ავიღეთ. ვითარ არა გიცნობიეს, რამე თუ არა პურისათვის გარქო თქვენ ეკრძალენი ცომისაგან ფარისეველთაისა და სადუკეველთაისა. მაშინ გულისხმა ყვეს,
რამე თუ არ არ ქვამათ კრძალვა ცომისაგან პურისა, არამედ მოძღვრებისაგან ფარისეველთა ისა და სადუკეველთა ისა. მორაევიდა იესო ადგილთა მათ კესარია ფილიპესთა, ჰკითხვი და მოწაფეთა თვისთა და რქვა: რა ითქვიან ჩემთვის კაცთა, ძისა კაცისა ყოფად? ხოლო მათ რქვეს: რომელთამე იოანე ნათლისმცემელი, რომელთამე ელია, და სხვათა იერემია გინე ერთი წინასწარმეტყველთაგანი. ხოლო მან რქვა მათ: თქვენ ვინ გონიე მე ყოფად? მიუგო სიმონ პეტრე და რქვა მას: შენ ხარ ქრისტე, ძეღლმრთისა ცხოველისაი. მიუგო იესო და რქვა მას: ნეტარ ხარ შენ სიმონ ბარიონა, რამე თუ ხორცთა და სისხლთა არა გამოგიცხადეს, არამედ მამამან ჩემან ზეცათამან. და მე გეტყვი შენ, რამე თუ შენ ხარ კლდე და ამას კლდესაზე და აღვაშენო ეკლესიაი ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას. და მიხსნე შენ კლიტენი სასუფეველისა ცათაისანი. და რომელნი შეკრა ქვეყანასა ზედა, კრულიყოს იგი ცათაშინა. და რომელი განხსნა ქვეყანასა ზედა, ხსნილიყოს იგი ცათაშინა. მაშინ ამცნო მოწაფეთათვის და რაით არავის უთხრენ, ვითარმე დიდი არს იესო ქრისტე. მიერიდგან იწყო იესო უწყებად მოწაფეთათვის და ვითარმე ჯერ არს მისა იერუსალიმმა დახსლვაი და ფრიად ნებაი მღვდელმთავართაგან და მწიგნობართა და მოხუცებულთა და მოკლად და მესამესთან დღეს აღდგომად. და მოუხდა მას პეტრე და იწყო ბრალებად მისა და რქვა: შენდობა იყავ შენ და უფალო, არა იყოს ეგრე. ხოლო თავადი მიეხცა პეტრეს და რქვა: წარვე ჩემგან სატანა, ცასთურ ჩემ და ხარ, რამე თუ არაზრახავ ღვთისასა, არამედ კაცთასა. მაშინ რქვა იესო მოწაფეთათვის და: რომელს ახდებავ შემოდგომა ჩემ და უარყამ თავითვისი და აღიღეთ ჯვარითვისი და შემომიდეგინ მე, რამე თუ უკეთო ვის მე უნდეს სულითვისი განრინებად წარიწყმიდოს იგი, და რომელმან წარიწყმიდოს სულითვისი ჩემთვის, მან პოვა იგი. რამე თუ რა ესარგებელ ეყოს კაცსა, უკეთო სოფელი ყოველი შეიძინოს და სულითვისი იზღვიოს. ანუ რა იმისცეს კაცმა ნაცვლად სულისათვის ისა, რამე თუ მოსვლა და რძე კაცისაი დიდებითა მამისათვის ისაითა, ანგელოსთა მისთა თანა, და მაშინ მიაგოს კაცად კაცადსა საქმეთა მათთაებრ. ამინ გეტყვი თქვენ, რამე თუ არიან ვინმე აქ ამდგომარეთაგანნი, რომელთა არა იხილონ გემოი სიკვდილისაი, ვიდრემდე იხილონ ძე კაცისაი მომავალი სუფევითათვისითა. სახარება მათესი, თავი მეჩვიდმეტე. და შემდგომა ექვსისა დღისა წარიყვანა იესო პეტრე და იაკობ და იოანე ძმა იმისი, და აღვიდა იგი მთასა მაღალსათვისაგან, და იცვალა მათ წინაშე სხვათ ფერად, და გაბწყინდა პირი მისი ვითარცა მზე, ხოლო სამოსელი მისი იქმნა სპეტაკ ვითარცა ნათელი. და აეჩვენეს მათ მოსე და ელია მის თანა, და თანაზრახვიდეს. მიუგო პეტრე და რქვა იესოს: უფალო, კეთილარ ჩვენ და აქა ყოფაი, და თუ გნებავს, ქმნეთ აქ სამ ტალავა, ერთი შენ და ერთი მოსესა და ერთი ელიაისა. და ვიდრეღა იგი ამას იტყოდა, აჰა ესერა ღრუბელი ნათლისაი აგრილობდა მათ. აჰა ხმა იყო ღრუბლით გამოდა, თქვა: ესე არ ჯე ჩემი საყვარელი, რომელიმე სათნო ვიყავ, მაგისი ისმინე. და ეს მარა ესე მოწაფეთა,
დავარდეს პირსა ზედა თვისა და შეეშინა პრიად და მოუხდამათიესო შეახო ხელი დარქვა აღდეგიდან უგეშინინ და აღრა იხილეს თვალნი მათნი არავინ იხილეს გარნა იესო ხოლო მარტოი და გარდამორა ივიდოდეს იგინი მიერ მთით ამცნო მათ იესო დარქვა ნუ ვისუფთხობთ ხილვასა ამას ვიდრე მდიდზე კაცისაი ყუდრეთით აღდგეს და კითხეს მას მოწაფეთა მისთა და ეტყოდეს ვითარ უკვე იტყვია მწიგნობარნი ვითარ მეტ ელიაისა ჯერას პირველად მოსვლაი ხოლო იესო მიუგო დარქვა მათ ელია მოვიდეს პირველად და კვალად აგოს ყოველი ხოლო გეტყვი თქვენ რამე თუ ელია აწვე მოვიდა და არა იცნეს იგი არამედ უყვეს მას რაოდენი უნდა და ეგრეთვე ძესასა კაცისასა ეგულვების ნებათ მათგან მაშინ გულისხმა ყვეს მოწაფეთა რამე თუ იოანე ნათლისმცემლისათვის თქვა მათ და ვითარცა მოვიდეს იგინი ერისა მის მოუხდა მას კაცი ერთი მუხნი დაიდგინა მის წინაშე და ეტყოდა უფალო შეიწყალე ძე ჩემი რამე თუ ცისად ცისად ბოროტად იგუმების რამე თუ მრავალგზის თავარდის იგი ცეცხლსა და მრავალგზის წყალსა და მოუგვარა იგი მოწაფეთა შენთა და ვერ შეუძლეს განკურნებათ მისსა მიუგო იესო დარქვა ამას ჰოი ნათესავი ურწმუნოე და გვარძნილი ვიდრე მის ვიყო თქვენთანა ვიდრე მის თავს ვიდებდე თქვენსა მომართვით მე იგი აქა და ვითარცა მოგვარე შერისხდა მათ იესო და განვიდა მისგან ეშმაკი იგი და განიკურნა ყრმა იგი მიერ ჟამიდგან მაშინ მოუხდეს იესოს მოწაფენი თვისაგან და რქვეს რა ისათვის ჩვენ ვერ შეუძლეთ განხდათ მისსა ხოლო იესო რქვა მათ ურწმუნოებისა თქვენისათვის ამინ გეტყვი თქვენ უკვე თუ გაქონდეს სარწმუნოებაი ვითარცა მარცვალი მდოგვისაი თქვათ თასა ამას მიიცვალი ამიერ იქი და მიიცვალოს და არარა შეუძლებელი იყოს თქვენ მიერ ხოლო ესე ნათესავი არარაით განვალს გარნა ლოცვითა და მარხვითა და ვითარცა იქცეოდეს იგინი გალილეას თქვა მათ იესო ვითარ მე ეგულვების ძესა კაცისასა მიცემ მათ ხელთა კაცთასა და მოკლან იგი და მესამე სადღეს აღდგეს ხოლო იგინი შეწუხნეს ფრიად და ვითარცა მოვიდეს იგინი კაპერნაუმთ მოუხდეს მას რომელნი იგი დიდ რაქმასა შეკრებდეს და რქვეს პეტრეს მოძღვარმან თქვენ მან არა მოგცეს სახარკი ხოლო მან რქვა ჰე და ვითარცა შევიდა იგი სახით უსწრო მას იესო და რქვა რას აგონებს შენ სვიმონ მეფენი ქვეყანისანი ვიედგან მიიღებენ ხარხსა ანუ ზვერსა შულთაგან ანუ უცხოთაგან თქვა მას პეტრე უცხოთაგან მიუგო იესო და რქვა მას აწ უკვე თავისუფალ სამი არიან შვილნი ხოლო რაით არა დავაბრკოლნეთ იგინი წარვეთ ზღვად და შთააღდეს ამ ჭედური და რომელი პირველად აღმოხდეს თევზი აღიღე და აღუღე პირი მისი და ჰპოვო მის შორის სატირი მოიღე იგი და მიეც მათ შენთვის და ჩემთვის სახარება მათესი თავი მეთვრამეტე მას ჟამსა შინა მოუხდეს იესოს მოწაფენი და ეტყოდეს ვინმე უფრო ის იყო სასუფეველსა ცათასა და მოუწოდა იესო ყრმასა და დაადგინა შორის მათსა და რქვა ამინ გეტყვი თქვენ უკვე თუ არა მოიქცეთ და იქნეთ ვითარცა ყრმანი ვერ შეხვიდეთ სასუფეველსა ცათასა
რამეთორონოლმან დაიმდაბლოს თავითვისი, ვითარ სახრმაიესე, იგი უპროის იყო სასუფელო საცათასა. და რომელმან შეიწყნაროს ერთი ხრმაიესე, ვითარი სახელითა ჩემითა, მე შემიწყნარებს. Da romelman daabrqolos erti mcire taamadgani chem da momart morzqunetha unjobesars misa damotulikidos tsiskhuli virit sapkhuli ketsad da daintkas igi upskrul sazghisasa vai sopli samisas turtamadgan rametu unebliaitsa momavalarian satsturni kholo vai mis katsisa romisagan movide satsturi უკეთო ხელი შენი ანუ ფერხი შენი გარწუნებდეს შენ, მოიკვეთე იგი და განაგდეს შენგან. უმჯობეს არ შენ და შესვლა ცხოვრებასა მკელობელისა, გინაო ხელოისა, ვიდრე ორნი ხელნი და ორნი ფერხნი ნუ გასხენ და შთავარდე ცეცხლს ამას საუკუნისა. Და უკეთო თვალი შენი გარწუნებდეს შენ, აღმოიღე იგი და განაგდეს შენგან. უმჯობეს არ შენ და ერთ თვალისა შეცვლა ცხოვრებასა, ვიდრე ორთა თვალთას ხმასა და შთაგდებად გეჰენიასა ცეცხლისასა. ეგ რძალინით ნუ უკვე ვინმე შეურაცხყოთ ერთი მცირე თამადგანი, გეტყვი თქვენ, რამე თუ ანგელოზნი მათნი ცათაშინა მარადის ხედვენ პირსა მამისა ჩემისასა, რომელარ ცათაშინა. Რამე თუ მორიდა ძე კაცისა ეცხოვრება წარწმენდულისა, ვით არ გონებთ თქვენ კაცსათო ვის მერგას ასიცხოვარნი და შეცდეს ერთი მადგანი, არამედ დაუტონესა 99-ნი იგი მთათა ზედა და წარვიდეს და მოიძიო შეცდომელი იგი. დარაჟანს პოვოს იგი, ამინ გეთყვი თქვენ, უფრო ის უხაროდის მის ზედა, ვიდრე 99-თა მათ, რომელნი არა შეცდომელი იყვნეს. ესრედარა არსა ნებაი მამისა თქვენი ზა ძეცათა ისა, რაითა წარწყვნეს ერთი მცირეთა ამადგანი. Ხოლო უკეთო შეგცოდო შენ ძმამან შენმან, მივე და ამხილე იგი, რაჟამ შენ და იგი ხოლო იყვნეთ მარტონი. უკეთო ისმინოს შენი, შეიძინე ძმა იგი შენი. Ხოლო უკეთო არა ისმინოს მოიყვანე შენთან ერთი ანუ ორი სხვაი, რაითა პირითა ორისა და სამისა მოწამისაითა და ემტკიცოს ყოველი სიტყვაი. Ხოლო უკეთო მათიც არა ისმინოს უთხარ კრებულსა. Ხოლო უკეთო საკრებულისა ისა არა ისმინოს, იყავნ იგი შენ და ვითარცა მეზვერე და წარმართი. ამინ გეტყვი თქვენ, რაოდენი შეკრათ ქვეყანასა ზედა, კრულ იყოს იგი ცათაშინა, და რაოდენი გახსნათ ქვეყანასა ზედა, ხსნილ იყოს იგი ცათაშინა. კვალად ამინ გეტყვი თქვენ, უკეთო ორნი თქვენგანი შეეთქუნეს ქვეყანასა ზედა, ყოვლისათვისვე საქმისა, რომელიცა ითხოვოთ, ეყოს მათ მამისა ჩემისაგან ზეცათა ის. Რამე თუ სადაცა იყვნენ ორნი გინა სამნი შეკრებულ სახელისა ჩემისათვის, ნუნ ვარ მე შორის მათსა. მაშინ მოუხდა მას პეტრე და რქვა მას, უფალო, რაოდენ გზის შემცოდო ძმამან ჩემმან და მიუტევო მას, ვიდრე შვიდ გზის მდია? Თქვა მას იესო, არა გეტყვი შენ ვიდრე შვიდ გზისადმდე, არამედ ვიდრე 37 გზის. ამისთვის ემსგავსა სასუფეველი ცათაე კაცსა მეუფესა, რომელმა ნინება სიტყვის განგება იმონათა თვისთა თანა. Და ვითარცა იწყო განგებად, წარმოუდგინეს მას ერთი თანამდები ბევრი სატალანტისაი. Და ვითარცა არარაი აქონდა მას, რაიმცა მისცა, უბრძანა უფალმან მისმან, განსყიდვაი ცოლისა მისისაი და შვილთა მისთაი. Და რაიცა აქონდა მას და გარდახტად იგი, დავარდა უკვე მონა იგი. Თაყვანის სცემდა მას და ეთხო და უფალო, სულ გრძელ იქმენ ჩემ ზედა და ყოველივე მიქცე შენ. შეეწყალა უფალსა მისსა მონა იგი და განუტევა იგი და თანანადებიცა იგი მიუტევა მას. Და ვითარცა გამოვიდა მიერ მონა იგი, ყოვა ერთი მისი თანა მონაი, რომელსა თანა ედვა მისი 100 დრახკანი. შეიფხრა იგი და შეაშთობდა მას და ეთხო და მომეც, რაიცა იგი თანა გაც. Შეურდა მას მოყვას იგი მისი და ევედრებოდა მას და ეთყოდა, სულ გრძელ იქმენ ჩემ ზედა და ყოველივე მიქცე შენ. ხოლო მან არა ისმინა მისი, არამედ წარვიდა და შეაგდო იგი საპყრობილესა, ვიდრემდე მისცეს მას თანანადები იგი. ხოლო იხილეს რაი თანამონათა მათ მისთა საქმეესე, შეწუხნეს ფრიად
და მივიდეს და აუცხეს უფალ სამაცა ყოველივე იგი რაიცა იქნა. Машин მოუწოდა მას უფალმან მისმან და რქვა მას: მონაო ბოროტო, ყოველივე თანანადები შენი მიგიტევე შენ, რამე თუ მევედრებოდი მე. არაჯერ იყოა შენ დაცა, რაითამცა შეიწყალე შენ თანა მონა იგი, ვითამცა მე შენ შეგიწყალე. Და განურისხდა უფალი იგი მისი და მისცა იგი ხელთან ტანჯვალთასა, ვიდრე მის გარდა იხადოს ყოველი იგი თანანადები მისი. Ეგრეცა მამამან ჩემან ზეცათამან გიყოს თქვენ, უკე თუ არა მიუტევნეთ კაცად კაცადმან, ძმასა თვისსა ყოვლითა გულითა თქვენითა ცნომანი მათნი. Сахареба Матеси, Тави Мецхрамете. Да и ковитарца да асрол на Иесо, ситхва ни Есе, царви да Галилия и да миви да сазгварта хориастанисата цияг Йорданеса. Да миздел да масери и гимравали, да ганкурна и гинимун. Маши мухтес мас парисевелни, камостидес мас да етходес. Უკეთუ ჯერ არს კაცისა განტევება ცოლისათვის ისა ყოვლისათვის ბრალისა. ხოლო იესო მიუგო და რქვა მათ: არა აღმოგიკითხავს არამე თუ რომელმან დაბა და დასაბამსა მამაკაცსა და დედაკაცსა შექმნა იგინი. და თქვა: ამისთვის დაუტეოს კაცმან მამაითვისი და დედაითვისი და შეეღოს ცოლსათვისა. და იყვნენ ორივენი ერთ ხორცს. ვითარმედ არღარა არიან ორ, არამედ ერთ ხორცს, აწ უკვე რომელმან იგი ღმერთმან შეაუღნა, კაცნინო განაშორებ. ხოლო მათ რქვეს მას: რაისათვის უკვე მოსი ამცნო წიგნი განტევებასა მიცემად და განტევებად. მიუგო იესო და რქვა მათ: რამე თუ მოსე გულფიცხელობისა თქვენისათვის უბრძანა განტევებაი ცოლთა თქვენთა, ხოლო დასაბამსა არა ეგრე იყო. ხოლო მე გეტყვი თქვენ: რამე თუ რომელმან განუტევოს ცოლითვისი თვინიერ სიძვისა და სხვა შეირთოს იმრუშებს, და რომელმან გი განტევებული შეირთოს იგიცა იმრუშებს. თქვეს მას მოწაფეთ ამისთა: უკვე თუ ესოდენი ბრალი არს კაცისა დედაკაცისა თანა, არა შეგავს ქორწინებაი. თქვა მათ იესო: არა ყოველთა დაიტიონ სიტყვაი ეგე, არამედ რომელთაცა მიცემულ არს. Раме ту ариан сачорисни, ромелни муцлитган дедиса твисисает сачорисни ишнес. Да ариан сачорисни, ромелни кастаган гамои сачориснес. Да ариан сачорисни, ромелта гамои сачориснес тавни твисни сасупевелиса твис кастаса, ромели шемдлебелас датевнат даитиен. Машин вигуарес мас хрмеби, რაითამ სახელი დაზდვა მათ ზე და დაკურთხნა იგინი, ხოლო მოწაფენი ჰრისხვიდეს მათ. ხოლო იესო რქვა მათ: აცადეთ ყრმებსა მაგათ, მოსვლად ჩემდა და ნუაყენებთ მაგათ, რამე თუ ეგრე ვითართაი არ სასუფეველი ცათაი. და დაასხნა მათ ზე და ხელნი და ვითარცა წარვიდა მიერ. აჰა მოვილმე უხდეს მას და რქვა: მოძღვარო სახიერო. რა იკეთილქმნე რაითა მაქუნდეს ცხოვრებაი საუკუნოე. ხოლო იესო რქვა მას: რაისა მეტყვიმე სახიერით, არავინ არ სახიერი გარდა მხოლოდ ღმერთი. ხოლო უკვე თუ გნებავ ცხოვრებასა შესვლაი, დაიმარხე მცნებანი. რქვა მას: რომელნი? ხოლო იესო რქვა მას: ვითარმე დარაკაც კლა, არა იპარო, არა იმრუშო, არა ცილის წამო. პატივეც მამასა შენსა და დედასა შენსა და შეიყვარო მოყვასი შენი, ვითარცა თავითვისი.
თქვამას ჭაბუკმან ესე ყოველი დამიმარხავს სიყრმით ჩემიდგან რაიღა მაკლს მე თქვამას იესო უკვე თუ გნებავს რაითა სრულიყო წარვე და განყიდე მონაგები შენი და მიეც გლახახთა და გაქონდა საუნჯეი ცათაშინა და მოვედ და შემომიდე გმე და ვითარცა ესმა სიტყვა ესე ჭაბუკს ამას წარვი და მწუხარე რამე თუ იყო იგი მდიდარ ფრიად ხოლო იესო რქვა მოწაფეთათვის და ამინ გეტყვი თქვენ რამე თუ მდიდარნი ძნიად შევიდე სასუფეველსა ცათასა და მერმე გეტყვი თქვენ უადვილეს არ საქლემი განსვლად ხვრელსა ნემსისასა ვიდრე მდიდარი შესვლად სასუფეველსა ცათასა ვითარცა ესმა ესე მოწაფეთ ამისთა განუკვირდებოდა ფრიად და იტყოდეს და ვის ხელეწიფების ცხოვნებად მიხედა იესო და რქვა მათ კაცთაგან შეუძლებელ არს ესე ხოლო ღმრთისა მიერ ყოველივე შესაძლებელ არს მაშინ მიუგო პეტრე და რქვა მას აჰა ესე რა ჩვენ ყოველი დაუტევეთ და შეგიდეგით შენ რაიმე იყოს ჩვენ და ხოლო იესო რქვა მათ ამინ გეტყვი თქვენ რამე თუ თქვენ რომელი იგე შემომიდეგით მე მერმე სამა შობასა რაჟამს დაჯდეს ზეკაცისა ის საყდართა დიდებისათვის ისათა დასხდეთ თქვენსა თორმეთა საყდართა განჯა და თორმეთა ტომთა ისრაელისათა და ყოველმა რომელმან დაუტევა სახლი გინა ძმანი ანუ დანი ანუ მამაი ანუ დედაი ანუ ცოლი ანუ შვილნი ანუ აგარაყნი სახელისა ჩემისათვის ას წილად მიიღოს და ცხოვრება საუკუნოე დაიმკვიდროს ხოლო მრავალნი იყვნეს პირველნი უკანა და უკანანი წინა სახარება მათესი თავი მეოცე რამე თუ მსგავს არ სასუფეველი ცათაი კაცსა სახლისა უფალსა რომელი განვიდა განთია დადგინებად მუშახთა ვენახსათვისსა და აღუთქვა მათ სასყიდელი თითოეულსა დრახკანი დღესა შინა და წავავლინა იგინი ვენახსათვისსა და განვიდა იგი მესამესა ჟამსა და პოვა სხვანი მდგომნი უბანთაზე დაუქმა და რქვა მათ წარვედი თქვენსა ვენახსა ჩემსა და რა იგი იყოს სამართალი მიქცე თქვენ ხოლო იგინი წარვიდეს და მერმე განვიდა მეექვსესა და მეცხრესა ჟამსა და ყოეგრეთვე ხოლო მეათერთმეტსა ჟამსა განვიდა და პოვნა სხვანი მდგომარენი და რქვა მათ რა ისას დეგი თქვენ აქა დღე ყოველი უქმათ ხოლო მათ რქვეს მას ვითარმეთ არავინ დამიდგინა ჩვენ რქვა მათ წარვედი თქვენსა ვენახსა ჩემსა და რა იგი იყოს სამართალი მიიღოთ და ვითარცა შემწუხრდა რქვა უფალმან სავენახისამან ეზოის მოძღვარსათვისსა მოუწოდე მუშახთა მათ და მიეც მათ სასყიდელი იწყე უკანა ესტელითგან ვიდრე პირველთადმდე მოვიდეს მეათერთმეტისა ჟამისანი იგი და მიიღეს თითოი დრახკანი მოვიდეს პირველისანიცა იგი და გონებდეს ვითარმედ უფრო ისნი მიიღონ და მიიღეს მათსა თითოი დრახკანი ხოლო მირაიღეს დრტვინვიდეს სახლისა უფლისამისთვის და იტყოდეს ვითარმედ უკანაისკნელთა მათ ერთი ხოლო ჟამი დაჰყვეს და სწორ ჩვენ დაჰყვენ იგინი რომელთა ვიტვირთეთ სიმძიმე დღისაი და სიცხე ხოლო მან მიუგო ერთსა მათგანსა და რქვა მოყვასო არარას გავნებ შენ ანუ არა ერთი დრახკანი აგითქო შენ მიიღე შენი და ვიდოდე ხოლო მე მნებავს
უკანაისნელ სამას მიცემად ვითარცა შენ. ანუ არა ჯერ არსა ჩემ და რაიცა მინდეს ყოფა ჩემსა ზედა, არამედ თვალი შენი ვიდრე მე ბოროტარს, ხოლო მე სახიერ ვარ. ეს რა დიყვნენ წინანი უკანანი და უკანანი წინა, რამე თუ მრავალნი არიან ჩინებულ და მცირედ ნირჩეულ. და ვითარცა აღვიდოდა იესო იერუსალიმთ, წარიყვანა თორმეტნი იგი მოწაფენი თვისაგან და მგზავრ ეტყოდა მათ: აჰა, ესე რა აღვალ იერუსალიმთ და ძეკაცისაი მიეცეს მღვდელმთავართა და მწიგნობართა და დასაჯონ იგი სიკვდილთ და მისცენ იგი წარმართა კიცხევად და ტანჯვად და ჯვარცმა და მესამე სადღეს აღდგეს. მაშინ მოუხდა იესოს დედაი ძეთა ზებედესთაი, ძეთა მისთა თანა თაყვანის სცემდა მას და ითხოვდა: რას მე მისგან? ხოლო თავად მარქვა მას: რა იგნებავს? თქვა მას: თქუ რაითა დასდნენ ორნი ესე ძენი ჩემნი, ერთი მარჯვენი ჩენსა და ერთი მარცხენი ჩენსა სასუფეველსა შენსა. მიუგო იესო და რქვა მათ: არა იცით რას აითხოვთ. ძალგიცა შესუმად სასუმელი, რომელი მე მეგულვები შესმად, ანუ ნათლის ღებაი, რომელი მე ნათლ ვიღო ნათლის ღებად. ხოლო მათ რქვეს: ძალგვიც. თქვა მათ იესო: სასუმელი სამე ჩემი შესვად და ნათლის ღებაი, რომელი მე ნათლ ვიღო ნათელ იღოთ. ხოლო დაჯდომაი მარჯვენით ჩემსა და მარცხენით არა არ ჩემი მიცემად, არამედ ვიეთა გამზადებულ არს მამისა ჩემისა მიერ. ვითარცა ესმა ესე ათთა მათ განდისდეს ორთა მათ ძმათათვის. ხოლო იესო მოუწოდა მათ და რქვა: უწყით, არამედ თუ მთავარნი წარმართანი უფლებეთ მათ ზედა და დიდ დიდ მიხამწიფებდეთ მათ ზედა. ხოლო თქვენ შორის არა ეგრედ იყოს, არამედ რომელსა უნებ თქვენ შორით დიდ ყოფაი, იყავნ თქვენ და მსახურ. და რომელსა უნებ თქვენ შორის წინა ყოფაი, იყოს იგი თქვენ და მონა. ვითარცა ძეკაცისაი არა მოვიდა რაითამსა იმსახურა, არამედ მსახურებად და მიცემად სულითვისი სახსრად მრავალთათვის. და ვითარცა გამოვიდოდეს იგი იერიქოით, მისდევდა მას ერი მრავალი. და ჰაესერა ორნი ბრმანი სხდეს გზასა ზედა. და ვითარცა ესმა, ვითარმე იესო წარმოვალს, ხმობდეს და იტყოდეს: შემიწყალენ ჩვენ უფალო ძეო დავითისო. ხოლო ერი იგი რისხვიდა მათ, რაითა დადუმენ. ხოლო იგინ უფროს გაღადებდეს: შემიწყალენ ჩვენ უფალო ძეო დავითისო. და დადგა იესო, მოუწოდა მათ და რქვა: რა იგნებავს და გიყო თქვენ? რქვეს მას: უფალო რაითა აღვიხილენ თვალნი ჩვენნი? შეეწყალნეს იგინი იესოს და შეახო თვალთა მათთა და მეხსეულად აღეხილნეს და შეუდგეს მას. სახარება მათესი, თავი 21. და ვითარცა მიახლნეს იერუსალიმთ და მოვიდეს ბეთბაგედ მთა სამას ზეთის ხილთასა, მაშინ წარავლინა იესო ორნი მოწაფეთა მისთაგანი და რქვა მათ: წარვედი დაბა სამაგას, რომელ არ წინაშე თქვენსა, და მეხსეულად პოვოთ ვირი დაბმული და კიცვი მის თანა,
ახსენი და მომგვარეთ მე და უკეთოვილ მეგრ ქვას რაიმე თქვენ არ ქუთ ვით არ მე უფალსა უხმანეგენი და მე ხსეულად მოავლინეს იგინი ესე ყოველ იქნა რაითა აღესრულოს სიტყვა იგი წინაისწარმეტყველისაი რომელი თქვა არ ქუთ ასულსა სიონისასა აჰა ესე რა მე უფე შენი მოვალ შენ და შვიდი და ზეზის იგი ვირსა და კიცსა ნაშობსა კარაულისასა ხოლო მოწაფენი იგი წარვიდეს და ყვეს ეგრედ ვით არ წაუბრძანა მათ იესო და მოგვარეს ვირი იგი და კიცვი მისთანა და დაასხეს მას ზედა სამოსელი და დაჯდა მას ზედა ხოლო უმრავლესი იგი ერი დაუფენდა სამოსელსა მათსა გზასა ზედა და სხვანი მოჰკაფდეს რტოებსა ხეთაგან და დაუფენდეს გზასა ზედა და ერი იგი რომელი წინა უვიდოდა რომელი უკანა შეუდგა ღაღადებდეს და ითხოდეს ოსანა ძესა დავითისა კურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისათა ოსანა რომელი ხარ მაღალთა შინა და ვითარცა შევიდა იგი იერუსალიმთ შეიძრა ქალაქი იგი ყოველი და ითხოდეს ვინ არს ესე ხოლო ერი იგი ეთხოდა ესე არ წინასწარმეტყველი იესო ნაზარეთით გალილეისაით და შევიდა იესო ტაძარსა მას ღვთისასა და გამოასხა ყოველი იგი გამსყიდველი და ყოველი რომელი იყიდდა ტაძარსა მას შინა და ტაბლები იგი მეკერმეთაი მათ დაამხვა და სასხდომელები იგი მტრედის მოფარდულთაი მათ დაუქცია და რქვა მათ წერილარს სახლსა ჩემსა სახლსალოცველ ეწოდოს ხოლო თქვენ გიყოფი ეს იგი ქვა ბავაზაკთა და მოუხდეს მას ბრმანი და მკელობელნი ტაძარსა მას შინა და განკურნა იგინი და ვითარცა იხილეს ვდამთავართა მათ და მწიგნობართა რომელი იქნა სასწაულნი და ყრმები იგი რომელ ღაღადებდეს ტაძარსა მას შინა და ითხოდეს ოსანა ძესა დავითისა განრისხნეს და რქვეს მას გესმისა რასა ესენი იტყვიან ხოლო იესო რქვა მათ ჰე არასად აღმოგიკითხავსა ვით არ მე პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა და ამტკიცე ქებაი და დაუტევნა იგინი და განვიდა გარე ქალაქით ბეთანიად და იქცეოდა მუნ და განთიად მორაი ვიდოდა ქალაქად შეემშია და იხილა ლეღვი ერთი გზასა ზედა და მოვიდა მისა და არარა იპოვა მას შინა გარნა ფურცელი ხოლო და რქვა მას ნუღარა იყოფი ნაყოფი შენგან საუკუნოდ და განხმა ლეღვი იგი მეხსეულად და ვით არცა იხილეს მოწაფეთა მათ დაუკვირდა და იტყოდა ვით არ მე ხსეულად განხმა ლეღვი იგი მიუგოიესო და რქვა მათ ამინ გეტყვი თქვენ უკვე თუ გაქონდეს სარწმუნოებაი და არა შეურგულდეთ არა ხოლო ლეღვისაი ამის ყოთ არამედ თქვათ თუ მთასა ამას აღიფხვერ ამიერ და შთავარდი ზღვასა იყოს ეგრეთ და ყოველსა რაოდენსა ითხოვდეთ ლოცვასა შინა სარწმუნოებით გეყოს თქვენ და მორაი ვიდა იგი ტაძრად მოუხდეს მას მღვდელმთავარნი იგი და მოხუცებულნი ერისანი ვით არ იგი ასწავებდა ერსა და რქვეს მას რომლითა ხელმწიფები და ამასა იქ და ვინ მოხცა შენ ხელმწიფებაი ესე მიუგოიესო და რქვა მათ ჰკითხო მეცა თქვენ სიტყვაი ერთი რომელი უკვე თუ მითხართ მე მეცა გითხრა თქვენ რომლითა ხელმწიფებითა ვიქმ ამას ნათლისცემა იოანესი ვინა იყო ზეცითანუ კაცთაგან ხოლო იგინი განიზრახვიდეს თვისაგან და იტყოდეს უკვე თუ თქვა ზეცით იყო ქრქვას ჩვენ რა ისათვის უკვე არა ხწმენა მისი და უკვე თუ თქვა კაცთაგან გვეშინის ერისა ამის რამე თუ ყოველთავე ვითარცა წინასწარმეტყველი უპყრიეს იოანე და მიუგეს იესოს და რქვეს არა უწყით თქვა მათ მანცა არცა მე გითხრა თქვენ რომლითა ხელმწიფებითა ვიქმ ამას და ვით არ გონებ თქვენ კაცსა ვის მესწნეს ორ მძე
მოვი და პირველსა მისდა რქვა, შვილო წარვე დღეს და იქმოდე ვენახსა ჩემსა. ხოლო მან მიუგოდა რქვა, არა მნებავს, ხოლო უკანაისთელ შეინანა და წარვიდა. და მოუხდა მეორე სამას და რქვა ეგრეთვე, ხოლო მან მიუგოდა რქვა, წარვიდე უფალო და არა წარვიდა. ვინ ორთა ამათგან მან, ყო, ნებაი მამისათვის ისაი, რქვეს მას, პირველმან მან, თქვა მათ იესო, ამინ გეტყვი თქვენ, რამე თუ მეზვერენი და მეძავნი წინა გიზღოდიან თქვენ სასოფელოსა ღვთისასა, რამე თუ მოვიდა თქვენ და იოანე გზითა სიმართლის აითა, და არა წმენა მისი, ხოლო მეზვერეთა და მეძავთა წმენა მისი, ხოლო თქვენ იხილე და არა შეინანათ უკანაისნელ და ითამსა წმენა მისი. სხვა იგავ ისმინეთ, კაცი ვინმე იყო სახლისა უფალი, რომელმან დაასხა ვენახი და ზღუდე გარე მოსდვა მას, და ქნა მას შინა საწნეხელი და აღაშენა გოდოლი, და მისცა იგი მოქმედთა საქმე და წარვიდა. და რა ჟანს მოიწია ჟამი ნაყოფთაი, მიავლინა მონანი თვისნი მოქმედთა მათ მოღებად ნაყოფისა მისისა. და შეიპყრეს მოქმედთა მათ მონანი იგი მისნი, რომელთა მე სცეს, რომელნიმე მოწყვიდნეს და რომელთა მე ქვაი დახკრიბეს. ყველა წარავლინა სხვანი მონანი, უმრავლესი პირველთასა და მათთაცა ეგრეთვე უყვეს. ხოლო უკანაისკნელ მიულინა მათ ძე თვისი და თქვა, შეხოლოთ უიკლიმონ ძისაგან ჩემისა. ხოლო ქვეყნის მოქმედთა მათ ვითარცა იხილეს ძე იგი მისი, თქვეს გულს ამათსა, ეს იარს მკვიდრი, მოვედი და მოკლათ იგი და დავიპყრათ სამკვიდრებელი მისი. და შეიპყრეს იგი და განიყვანეს გარეშე ვენახისა მის და მოკლეს. და ჟამს უკვე მოვიდეს უფალი სავენახისა იმის, რაიმე უყოს ქვეყნის მოქმედთა მათ, თქვეს მას, ბოროტნი იგი ბოროტა წარწყმდეს, და ვენახი იგი მისცე სხვათა ქვეყანის მოქმედთა, რომელთა მოსცენ მას ნაყოფი ჟამსათვისა. თქვა მათ იესო, არასადა აღმოგი კითხავსა წიგნთა შინა, ლოდი რომელ შეურაცხეს მაშენებელთა, ესე იქნა თავკიდეთა, უფლისა მიერ იყო ესე, და არც საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა. ამისთვის გეტყვი თქვენ, ვითარმე მიგეღოს თქვენგან სასოფეველი ღვთისაი, და მიეცეს ნათესავსა, რომელნი ყოფდნენ ნაყოფსა მისსა. და რომელი დაეცეს ლოცსამა ზე და შეიმუსროს, და რომელსა ზე და დაეცეს, განანქრიოს იგი. და ესმეს რაიმ მღვდელმთავართა მათ და ფარისევოლთა იგავნი ესე მისნი, ცნეს რამე თუ მათთვის თქვნა. და ეძიებდეს მას შეპყრობა და ეშინოდა ერისა მისგან, რამე თუ ვითარცა წინაისწარმეტყველნი აქ უნდა მათ იგი. სახარება მათესი თავი 22. და მერმე მიუგო მათ იესო იგავი და რქვა, ემსგავსა სასოფეველი ღვთისაი კაცსა მეუფესა, რომელმან ყო ქორწილი ძისათვის ისაი, და წარავლინა მონანი თვისნი მოწოდება ჩინებულთა მათ ქორწილსა მას, და არა ინებეს მოსვლად. ყველა წარავლინა სხვანი მონანი და რქვა, არ ქო ჩინებულთა მათ, აჰა ესე რა პური ჩემი მზამი ყოფიეს, ზვარაკები და უსხები ჩემი დაკლულ არიან, და ყოველივე მზარს, მოვედით ქორწილსა ამას. ხოლო მათ უდებ ყვეს და წარვიდეს, რომელი მე აგარახსათვისა,
რომელი მე სავაჭროსათვისა. ხოლო სხვათა შეიპყრეს მონანი იგი მისნი, აგინეს და მოწყვიდნეს. ხოლო მე უფე იგი განრისხნა, ეს მარაი ესე, და მიავლინა ერი თვისი და მოსრნა კაცის მკვლელნი იგი, და ქალაქი იგი მათი მოწვა ცეცხლითა. მაშინ ხვა მონათათვისა, ქორწილი ესე მზარს, ხოლო ჩინებულნი იგი არაღირს იყვნენ. წარბედით ნებოძირთა გზათასა, და რაოდენისა ჰპოვოთ მოუწოდეთ ქორწილსა ამას. Da განვიდეს მონანი იგი მისნი გზათაზე და შეკრიბეს ყოველი, რაოდენი პორეს ბოროტი და კეთილი, და აღივსო ქორწილი იგი მეინახითა. ხოლო შერაივიდა მეუფე იგი ხილვად მეინახეთა მათ, იხილა მონ კაცი, რომელსა არა ემოსა სამოსელისა ქორწინე. დარქვა ამას, მოყვასო, ვით არ შემოხვედ აქა, რამე თუ არა გმოსიე სამოსელისა ქორწინე. ხოლო იგი დუმნა. მაშინ ქვა მეუფე მან მამ სახურთათვის და შეუკრენით მაგას ხელნი და ფეხნი და განაგდეთ იგი ბნელს ამას გარესნელსა, მონ იყოს ტირილი და ხრჭენაი კბილთაი, რამე თუ მრავალ არიან ჩინებულნი და მცირედ რჩეულნი. მაშინ წარვიდეს ფარისევონი იგი და ზრახვახვეს, რაითა სიტყვითა საფრთხე უგონ მას, და მოულინეს მოწაფენი მათნი ჰეროდიანთა თანა და რქვეს, მოძღვარ, ვიცით რამე თუ ჭეშმარიტ ხარ, და გზას აღვთისასა ჭეშმარიტად ასწავებ, და არა ზრუნავ არავისთვის, რამე თუ არა თვალ აღებ პირსა კაცისასა. აწმარხუ ჩვენ, რა იგნებავ შენ, ჯერ არს მიცემაი ხარ კისაი კეისრისა ანუ არა. გულისხმა ხო იესო, უკეთურებაი მათი დარქვა, რა ისა გამოსდით მე ორგულნო. მიჩვენე დრახკანი იგი ხარ კისაი, ხოლო მათ მიართვეს მას დრახკანი. თქვა მათ იესო, ვისი არს ხატი ანუ ზედ დაწერილი? ქვეს მას კეისრისაი. მაშინ რქვა მათ იესო, მიეცით კეისრისაი კეისარსა და ღვთისაი ღმერთსა, და ეს მარაი დაუკვირდა და დაუტევეს იგი და წარვიდეს. მას დღესა შინა მოუხდეს მას სადუკეველნი, რომელნი იტყოდეს ვითარმენ არა არს ადგომაი, ჰკითხეს მას და ეტყოდეს: მოძღვარ, მოსე ესრე თქვა, უკე თუ ვინმე მოკვდეს და არა ესვა შვილი, ეს იძენ ძმაი მისი ცოლსა მისსა და აღუდგინენ თესლი ძმასათვისსა. იყვნეს უკვე ჩვენ შორის შვიდნი ძმანი, და პირველმან მან შეირთო და მოკვდა და არა დაშთა თესლი და დაუტევა ცოლითვისი ძმასათვისსა. ეგრეთვე მეორემან და მესემან ვიდრე მეშვიდემდე. ხოლო უკანაისნელ ყოველთასა მოკვდა დედაკაცისა იგი, რაც უკვე ადგომას ამას, ვისა შვიდთა მათთაგანსა იყოს იგი ცოლად, რამე თუ ყოველთა ესვა იგი. მიუგო იესო და რქვა მათ: სცდებით, რამე თუ არა იცნი წიგნი, არცა ძალი ღმრთისაი, რამე თუ ადგომას ამას არცა იქორწინებოდიან და არცა განქორწინებდნენ, არამედ ვითარცა ანგელოზნი ღვთისანი იყვნენ ცათა შინა. ხოლო აღდგომისათვის მკვდართასა არა აღმოგიკითხავსა თქმული იგი ღვთისა მიერ, რომელსა იტყვის: მე ვარ ღმერთი აბრაამისი და ღმერთი ისააკისი და ღმერთი იაკობისი. არა არს ღმერთი მკვდართაი, არამედ ცხოველთაი. და ეს მარაი ესე ერსა მას და უკვირდებოდა მოძღვრება იგი მისი. ხოლო ფარისეველთა რაიესმა, რამე თუ დაუყო პირი სადუკეველთა მათ შეკრბეს ერთად და ჰკითხა ერთმან მათგანმა ჟულის მოძღვარმან, გამოსცდი და მას დაეტყოდა: მოძღვარ, რომელი მცნებაი უფროს არ ჯულსა შინა? ხოლო იესო რქვა მას: შეიყვარო უფალი ღმერთი შენი ყოვლითა გულითა შენითა და ყოვლითა სულითა შენითა და ყოვლითა გონებითა შენითა. ესე არის დიდი და პირველი მცნებაი. და მეორე მსგავსი ამისი: შეიყვარო მოყვასი შენი, ვით არცა თავითვისი. ამათ ორთა მცნებათა ყოველი ჟული და წინასწარმეტყველნი დამოკიდებულ არიან. შეკრებული აიყვნეს ფარისევონი, იგი ჰკითხა მათ იესო და რქვა: ვით არ გონებთ თქვენ ქრისტესთვის, ვისი ძიარს? ხოლო მათ რქვეს: დავითისი. თქვა მათ იესო:
ვითარ უკვე დავით სულითა ხადის მას უფლად და ითხვის თქვა უფალმა ნუფალსა ჩემსა დაჯედ მარჯვენით ჩემსა ვიდრემდი დავსდე მტერნი შენი ქვეშე ფეხთა შენთა უკვე თუ დავით სულითა უფლად ხადის მას ვითარ ძემის იარს და ვერ ვისადლო სიტყვის მიგებათ მისა არც აღავინ იკადრა მიერ დღიდგან კითხვად მისა არღარა. სახარება მათესი თავი 23. მაშინ ეტყო და იესო ერსამას და მოწაფეთათვისთა და რქვა საყდართა მოსესთა დასხდნენ წიგნობარნი და ფარისეველნი ყოველსა უკვე რაოდენსა გეტყოდიან თქვენ დამარხვად დაიმარხეთ და ყავთ ხოლო საქმეთა მათევრ ნუ იქმთ და მე თუ თქვიან და არაყვიან რამე თუ შეკრიან ტვირთი მძიმე და ძნიათ სატვირთავი და დადვიან ხართა ზედა კაცთასა ხოლო მათ თითითაცა მათითა არა უნებნ შეძვრად იგი და ყოველსა საქმესა მათსა იქმან საჩვენებლად კაცთა განივრცნიან საცონი მათნი და განიდიდნიან ფესვნი სამოსელთა მათთანი უყვარს ზეჯდომა ის ერსა ზედა და პირველ დაჯდომა ის შესაკრებელთა შორის და მოკითხვა იუბანთა ზედა და რაითა ხადოდიან კაცნი რაბი რაბი ხოლო თქვენ ნუ იწოდებით რაბი რამე თუ ერთი არს მოძღვარი თქვენი ქრისტე ხოლო თქვენ ყოველნი ძმანი ხართ და მამით ნუ ვის ხადით ქვეყანასა ზედა რამე თუ ერთი არს მამაი თქვენი რომელარს ცათაშინა ნუცა გერქუმინ თქვენ წინამძღვარ რამე თუ ერთ არს წინამძღვარი თქვენი ქრისტე ხოლო უდიდესი თქვენი იყამ თქვენ დამსახურ ხოლო რომელმან აღიმაღლოს თავითვისი დამდაბლდეს და რომელმან დაიმდაბლოს თავითვისი იგი ამაღლდეს ვაი თქვენ და მწიგნობარნო და ფარისევონო ორგულნო რამე თუ დახშავთ სასუფეველსა ცათასა წინაშე კაცთა თქვენ შეარახვალ და შემავალთა უტევებთ არაშესვლად ვაი თქვენ და მწიგნობარნო და ფარისევონო ორგულნო რამე თუ შეშჭამთ სახლებსა ქვრივთასა და მიზეზით განგრძობილად ილოცვიდეთ ამისთვის მიიღოთ უმეტესი სასჯელი ვაი თქვენ და მწიგნობარნო და ფარისევონო ორგულნო რამე თუ მიმოხვალ ძღვასა ზედა და ხმელსა რაითა ხოთ ერთი ვინმე მწირ და რა ჟამს არნ ხვით იგი ნაშომ გეჰენისა ორ წილ თქვენსა ვაი თქვენ და მწიგნობარნო ბრმანო რომელთას თქვით ვითარმე რომელმა მფუცოს ტაძარსა ამას არარა იარს ხოლო რომელმა მფუცოს ოქროსა მას ტაძრისასა ჯერ არს ცოფნო და ბრმანო რომელი უფრო ის არს ოქროი ანუ ტაძარი რომელი განსმენს ოქროსა მას დას თქვით რომელმა მფუცოს საკურთხეველსა არარა იარს ხოლო რომელმა მფუცოს შესაწირავსა მას რომელ არ საკურთხეველსა ზედა
Gerars, Sopno da Brmano, Romeli udides ars, Shesatsiravi, anu sakurtheveli romeli gansmens, Shesatsiravs amas. Rame tu romelma mputsos sakurtheveltsa putsavs mas da qovelsa romeli ars mas zeda. Da romelma mputsos tazarsa, putsavs mas, da romeli damkudrebul ars mas shina. Da romelma mputsos tsasa, putsavs saqdarsa gmrtisasa, romeli zis mas zeda. Vay tkven da mtsignobarno da pariseveolno orgulno. Rame tu ateulsa miigebt, pitnakisasa, da tseretsoisasa da dzirakisasa, da dagitevebies umdzimesis djulisai, samartali da tsqalobai da sartsmonoebai, ese jer iqos sakmet, da igi ara datevebat. Tsinamdzvarno brmano, romelni dasturavt burnaksa, kholo aklemsa shtantkavt. Vaitkven da mtsignobarno da pariseveolno orgulno, rame tu gansment garešasa sasumelisasa, da paropsidisasa, da pinakisasa, kholo shinagan savsiarian, natatsebita da aratsmindebita. Pariseveolno brmano, gansminde pirvelat shinagan igi sasumelisai, da paropsidisai, Raita ikos, gareshetsa igi misi tsmida. Vaitkven da mtsignobarno da pariseveolno orgulno, rame tu mimsgavsebul khart saplavta gangozilta, romelni chanet gareshe shvenier, kholo shinagan savsi ariet, dzvalebita mkudartaita, da qovlita aratsmidebita. Egretsa tkven gareshe shchan tsinashe katsta martal, Kholo shinagan savse khart orgulebita da uchjuloebit. Vay tkven da mtsignobarno, da pariseveolno orgulno, rame tu ashenebt saplavta tsinaisdzarmetqveltasa, da shiankobt samaresa martaltasa. Da itqvit, uke tumtsa viqvenit dgeta mat mamata chventasa, aramtsa viqvnet mat tana ziar, სიცხსამარ წინასწარ მეტყოლთასა, ვინაიცა ეწამები თავთათვისთა, რამე თუ ნაშობნი ხართ მკვლელთა წინასწარ მეტყოლთანი. Და ას თქვენცა აღავსეთ საწყაული მამათა თქვენთაი, გველნო ნაშობნო იქედნეთანო, ვითარმე განერნეთ საჯელს ამას გეჰენი ისასა. ამისთვის აჰა ესერა, მე მოვავლინე თქვენ და წინასწარმეტყველნი, ბრძენი და მწიგნობარნი, და მადგანი მოსყიდნეთ, და ჯვარსაცუნეთ, და მადგანის ტანჯნეთ, შესაკრებელთა შორის თქვენ და ზდევნეთ ქალაქითი ქალაქად. რაი მოიწიოს თქვენზე და ყოველი სისხლი მართალი, დათხეული ქვეყანასა ზედა, სისხლთაგან აბელ მართლისაით, ვიდრე სისხლამდე ზაქარიასა, ძისა ბაროქისა, რომელი მოჰკალთ შორის ტაძრისა და საკურთხეველისა. ამინ გეთქვი თქვენ, რამე თუ მოიწიოს ესე ყოველი ნათესავსა ამას ზედა. იერუსალიმ, იერუსალიმ, რომელმან მოსყიდნე წინაისწარ მეტყველნი და ქვაი დაკრიბე, მოვლინებულთა შენ ზედა, რავდენ გზის ვინებე შეკრებაი შულთა შენთაი, ვითარცა სახეთ შეიკრიბნის ფრიმელმან, მართვენი თვისნი ქვეშე ფრთეთა თვისთა, და არა ინებეთ. აჰა ესერა, დაეტეოს თქვენგან სახლი თქვენი ოხრად, რამე თუ გეტყვი თქვენ, არღარა მიხილოთ მე ამ იერიდგან, ვიდრემდეს თქვათ, კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისაით.
სახარება მათესი თავი 24 და გამოვიდა ის ოტაზრის სამისგან და წარვიდოდა და მოუხდეს მას მოწაფენი მისნი და უჩვენებდეს შენებულ სამას ტაძრისასა ხოლო იესო რქვა მათ არა ხედავთ ამას ყოველსა ამინ გეტყვით თქვენ არა დაშდეს აქ აქვაიქვასა ზედა რომელი არა დაირღვეს და ვითარცა დაჯდა იგი მთას ამაზეთის ხილთასა მოუხდეს მას მოწაფენი თვისაგან და ეთხოვდეს მითხარ ჩვენ ოდეს იყოს ესე და რა იარ სასწაული იგი შენის ამის მოსვლისაი და აღსასრული ამის სოფლისაი მიუგო იესო და რქვა მათ ეკრძალენით ნუ ვინმე გაცუნეს თქვენ რამე თუ მრავალნი მოვიდოდიან სახელითა ჩემითა და ითყოდიან ვითანმედ მე ვარ ქრისტე და მრავალთა აცუნებდნენ და გესმოდიან ბრძოლანი და ამბავნი ბრძოლათანი იხილე და ნუ შეძრწუნდებით რამე თუ ჯერ არს ესე ყოველი ყოფად არამედ არა არს აღსასრული რამე თუ აღდგეს ნათესავი ნათესავსა ზედა და მეუფებაი მეუფებასა ზედა და იყვნენ სიყმილნი და სვრანი და ძვრანი ადგილად ადგილთ ხოლო ესე ყოველი დასაბამი სალმობისაი არს მაშინ მიგცნენ თქვენ ჭირსა და მოგწყვნიდნენ თქვენ და იყვნენ თქვენ მოძულებულ ყოველთაგან წარმართა სახელისა ჩემისათვის და მაშინ დაბრკოლდებოდია მრავალნი და ურთიერთას შინა გასცემდნენ და ზულობდნენ ურთიერთარს და მრავალნი ცრუწინასწარმეტყველნი აღდგენ და აცუნებდნენ მრავალთა და განმრავლებითა უჯულოებისათა განხმეს სიყვარული მრავალთა ხოლო რომელმან დაითმინო სრულიად იგი ცხონდეს და იქადაგო სახარება ესე სასუფეველისაი ყოველსა სოფელსა საწამებლად ყოველთა წარმართა და მაშინ მოიწიო სახსასრული რა ჟამსიხილოდ საძაგელი იგი მოოხრებისაი თქმული იგი დანიელ წინასწარმეტყველისა მიერ მდგომარე ადგილსა წმიდასა რომელი აღმოიკითხვიდეს გულის ხმა ჰყავთ მაშინ რომელნი ხურიასთან სიყვნენ იუტოდენ თად და რომელი ერდოსა ზედა იყოს ნუ გარდამოვალნ აღებად რაისამე სახლისაგან თვისისა და რომელი ველსა გარე იყოს ნუ უკუ იქცევინ აღებად სამოსლისა თვისისა ხოლო ვაი მიდგომილთა და რომელნი აწუებდნენ მათ დღეთა შინა არამედ ილოცევდით რაითა არა იყოს ილტოლვაი თქვენი ზამთარსა შინა გინა შაბათსა რამე თუ იყოს მაშინ ჭირი დიდი რომელი არა იყო დასაბამიდგან სოფლისაით ვიდრე აქამომდე არც აღა ყოფა დარს და უკე თუმცა არა შემოკლდნენ დღენი იგი არამცა განერა ყოველი ხორციელი ხოლო რჩეულთა მათთვის შემოკლდნენ დღენი იგი მაშინ უკე თუ ვინმე გრქვას თქვენ აჰა აქა არს ქრისტე გინა იქი ნუ გრწამ რამე თუ აღდგენ ქრისტე მტყუარნი და ცრუწინასწარმეტყველნი და ყოფდნენ სასწაულებსა დიდ დიდსა და ნიშებსა ვიდრე ცუნებადუნდე უკე თუმცა შეუძლეს რჩეულთა მათსა აჰა ესე რა წინასწარ გარქუ თქვენ უკე თუ გრქვან თქვენ აჰა უდაბნოს არს ნუ გახვალთ აჰა ესე რა საუნჯეთა შინა არს ნუ გრწამ რამე თუ ვითარცა ელვაი რა იამოფწყინდების მზის აღმოსავალი და ჩან ვიდრე დასავალადმდე ეგრეთ იყოს მოსვლა ეძისა კაცისა რამე თუ სადაცა იყოს მძორი მუნცა შეკრბეს ორბები ხოლო მეხსეულად შემდგომა ჭირისამის მათ დღეთასა მზე დაბნელდეს და მთავარე მან არა გამოსცეს ნათელი თვისი და ვარსკვლავნი დამოცვივენ ზეცი და ძალნი ცათანი შეიზრნენ და მაშინ გამოჩნდეს
სასწაული ძისა კაცისაი ცათაშინა და მაშინ იტყებდნენ ყოველნი ტომნი ქვეყანისანი და იხილონ ძე კაცისაი მომავალი ღრუბალთა ძე და ცისათა ძალითა და დიდებითა მრავლითა და წარავლინეს ანგელოზნითვის ნი საყვირისა ხმისა დიდისაითა და შეკრბეს რჩეულნი მისნი ოთხთაგან ქართა კიდიდგან ცათაით ვიდრე კიდედ მდემ თათა ხოლო ლეგვისაგან ისწავეთ იგივე ვითარცა იგირაჟამს რტონი მისნი დაჩვიან და ფურცელნი გამოვან უწყოდეთ რამე თუ ახლოს არს გაზაფხული ეგრეცა თქვენ ოდეს იხილოთ ესე ყოველი უწყოდეთ რამე თუ ახლოს არს კართა ზედა ამინ გეტყვი თქვენ არა წარხდეს ნათესავი ესე ვიდრემდე ესე ყოველი იქნეს ცანი და ქვეყანაი წარხდნენ ხოლო სიტყვანი ჩემი არა წარხდნენ ხოლო დღისა მისთვის და ჟამისა არავინ იცის არც ანგელოსთა ცისათა გარნა მამამან ჩემმან ხოლომან ვითარცა იგი დღეთ ამათ ნოესთა ეგრეთ იყოს მოსვლა ეძისა კაცისაი რამე თუ ვითარცა იგი იყვნე დღეთა მათ შინა პირველ წყლით ღვნისათა ჭამდეს და სუმიდეს იქორწინებდეს და განქორწინებდეს მუნ დღემდე ვიდრემდე შევიდა ნოე კიდობნად დავერცნეს ვიდრემდე მოიწია წყლით ღრუნა იგი და წარიღო ყოველი ესრედ იყოს მოსვლაცა ძისა კაცისა მაშინ ორნი იყვნეს ველსა გარე ერთი წარიყვანოს და ერთი დაეტეოს ორნი ფქვიდნენ ფქვილსა ერთი წარიტაცოს და ერთი დაეტეოს იღვიძებდით უკვე რამე თუ არა იცით რომელსა ჟამსა უფალი თქვენი მოვიდეს ხოლო ეს ემცა იცით უკვე თუმცა უწყო და სახლისა უფალმან რომელსა სახმელოსა პარავი მოსვლა დარს იღვიძებდამცა და არა უტევა დათხრათ სახლისათვის ისა ამისთვის თქვენცა იყვნეთ განმზადებულ რამე თუ რომელსა ჟამსა არა გონებდეთ ძე კაცისაი მოვიდეს ვინმე არ სარწმუნო იგი მონაი და ბრძენი რომელი დაადგინოს უფალმან თვისმან მონათა თვისთა ზედა მიცემად საზრდელი მათი ჟამსა თვისსა ნეტარარს მონისა იმის რომლისა მოვიდეს უფალი მისი და პოვოს იგი ესრედ მოქმედი ამინ გეტყვი თქვენ ვითარმეთ ყოველთა ზედა მონაგებთა მისთა დაადგინოს იგი ხოლო უკვე თუ თქვას ბოროტმანმან მონამან გულსა თვისსა ყოვნის უფალი ჩემი მოსვლად და იწყოს გვემად მისთანათა მათ მონათა და ჭამდეს და სუმიდეს მომთვრალეთა თანა მოვიდეს უფალი იგი მონისა იმის დღესა რომელსა არა მოელოდის და ჟამსა რომელი არა უწყოდის და ორგან განკვეთოს იგი და ნაწილი მისი დადვას ორგულთა თანა მუნ იყოს ტირილი და ხრჭენა იკბილთა ხარება მათესი თავი 25
Машинемс гавсо сасупеволи цата ятта калцулта. Ромалта агихнес лампарни твистни да ганвидес мигебебат сидиса. Холо хутни мадгани ихунес брдзенни да хутни сулелни. Миихне сулелта мат лампарни матни да ара миигес маттана зети. Холо брдзента мат миигес маттана зети чурчалта матта лампарта матта тана. Да дақовнебас ама сидисаса миерула ковелта да дайдзинес. Холо шуагамес оден гагадеба ихо витарме да хаесера сидзе мовалс. Гамоведит мигебебат миса. Машин агдгес ковелни иги калцулни да агигнес лампарни матни. Холо сулелни иги еткодес брдзента мат. Мецит чуен зетисаган ткениса რამე თუ ლამპარნი ჩვენი დაშრდებია. მიუგეს ბრძენთა მათ და რქვეს, ნუ უკვე ვერ კმა გვეყოს ჩვენ და თქვენ, არამედ უფრო ისღა წარბედით სავაჭროთ და იყიდეთ თავისა თქვენისა. და ვით არცა წარვიდეს იგინი სყიდვად, მოვიდა სიძე იგი. და გამზადებულნი იგი შევიდა სიძისა თანა ქორწილსა მას და დაეხშა კარი. შემდგომად მათსა მოვიდეს ხვანიცა იგი ქალწულნი და ითხოვდეს: უფალო, უფალო, განგვიღე ჩვენ. ხოლო მან მიუგო და რქვა მათ: ამინ გეტყვი თქვენ, არა გიცნი თქვენ. იღვიძებდით უკვე, რამე თუ არა იცით დღე იგი, არცა ჟამი, რომელსა შინაძე კაცისა მოვიდეს. ვით არცა იგი რა ჟამს წარვალნ კაცი და მოუწეს მონათათვისთა და მისცის მათ მონაგებითვის. და რომელსამე მისცა ხუთი ქანქარი და რომელსამე ორი ქანქარი და რომელსამე ერთი, კაცად კაცადზა მსგავსად ძალისათვისისა და მეხსეულად წარვიდა. ხოლო წარვიდა, რომელმან იგი ხუთი ქანქარი მიიღო, აქმნია მას ზედა და შეძინა სხვა იღა ხუთი ტალანტი. ეგრეთვე რომელმან იგი ორი მიიღო, შეძინა სხვა ორი. ხოლო რომელმან იგი ერთი მიიღო, წარვიდა და მოთხარა და დაფლა ქვეყანასა ვეცხლი იგი უფლისათვისისა. შემდგომად მრავლისა ჟამისა მოვიდა უფალი იგი მათ მონათაი და სიტყვაყო მონათა მათ ზედა. და წარმოდგა, რომელმან იგი ხუთი ქანქარი მიიღო და მოართვა მას სხვა იგი ხუთი ქანქარი და თქვა: უფალო, ხუთი ქანქარი მომეც მე, აჰა ეს რა სხვა იგი ხუთი ქანქარი შევძინე. თქვა მას უფალმან მისმან: კეთილმონაო, სახიერო და სარწმუნოო, ცირეცა ზედა სარწმუნო იქმენ, მრავალსა ზედა დაგადგინო შენ. შევეც სიხარულსა უფლისა შენისასა. და მოვიდა იგიცა, რომელსა ორი ქანქარი მიეღო და რქვა: უფალო, ორი ქანქარი მომეც მე და ჰასხვაი ორი ტალანტი შევძინე. თქვა მას უფალმან მისმან: კეთილ მონაო, სახიერო და სარწმუნოო, ცირეცა ზედა სარწმუნო იქმენ, მრავალსა ზედა დაგადგინო შენ. შევეც სიხარულსა უფლისა შენისასა. მოვიდა იგიცა, რომელსა ერთი ქანქარი მიეღო და რქვა: უფალო, უწყოდე, რამე თუ ფიცხელი კაცი ხარ შენ, მოიმკი სადა არა დასთესი და შეიკრიბი სადა არა განგიბნევიეს. და შემეშინა, წარვე და დავმალე ქანქარი იგი შენი ქვეყანასა, აჰა ეს რა შენი შენთან არს. მიუგო უფალმან მისმან და რქვა მას: ბოროტო მონაო და მედგარო, უწყოდე, რამე თუ მოიმკი სადა არა დავსთესი და შევიკრიბი სადა არა განმიბნევიეს. ჯერ იყო შენ და დადებად ვეცხლი ჩემი სავაჭროსა და მომცავედ მოვიღე ჩემი იგი აღნადგინებით. მოუღეთ მაგას ქანქარი ეგე და მიეცით მას, რომელსა აქვს ათი ქანქარი.
რამე თუ ყოველსა რომელს ააქუნდეს მიეცეს და მიემატოს და რომელს არა აქუნდეს და რომელღა იგი აქუნდეს მოვეეღოს მისგან და უხმარი ეგე მონაი განხადებ ნელსა მას გარეცხნელსა მონიყო ტირილი და ხრჭენაი კბილთა და ამას რა იტყო და ხმა ხო რომელს ასხენ ყურნის მენად ისმინენ ხოლო რაჟანს მოვიდე ძეკაცისაი დიდებითა თვისითა და ყოველნი ანგელოზნი მისნი მისთანა მაშინ დაჯდე საყდართა დიდებისა თვისისათა და შეკრბენ წინაშე მისსა ყოველნი ნათესავნი და განარჩინის იგინი ურთიერთარს ვითარცა იგი მწყემს მან რაი განარჩინის ცხოვარნი თიკანთაგან და დაადგინეს ცხოვარნი მარჯვენით მისსა და თიკანი მარცხენით მაშინ რქვას მეუფე მან მარჯვენითა მათ მისთა მოვედით კურთხეულნო მამისა ჩემისანო და დაიმკვიდრეთ გამზადებული თქვენთვის სასოფეველი და საბამიდგან სოფლისაი რამე თუ მშიოდა და მესით მე ჭამადი წყუროდა და მასოთ მე უცხო ვიყავდა შემიწყნარეთ მე შიშელ ვიყავდა შემმოსეთ მე ცნეულ ვიყავდა მომხედეთ მე საპყრობილესა ვიყავდა მოხვედით ჩემდა მაშინ მიუგონ მას მართალთა მადარქვან უფალო ოდეს გიხილეთ შენ მშიერი და გამოგზარდეთ ანუ წყურიელი და გასუც შენ ოდეს გიხილეთ შენ უცხოდ და შეგიწყნარეთ ანუ შიშველი და შეგმოსეთ შენ ოდეს გიხილეთ შენ უძლურებას ანუ საპყრობილესა და მოვედით შენ და და მიუგოს მეუფე მან მან და რქვას მათ ამინ გეთქვი თქვენ რავდენი უყავთ ერთსა ამას მცირეთაგანსა ძმათა ჩემთასა იგი მე მიყავთ მაშინ რქვას მარცხენითთა მათთაცა წარბედით ჩემგან წყეულნო ცეცხლს ამასა უკუნოსა რომელი გამზადებულ არს ეშმაკთათვის და ანგელოსთა მისთა რამე თუ მშიოდა და არა მეცით მე ჭამადი წყუროდა და არა მასოთ მე უცხო ვიყავდა არა შემიწყნარეთ მე შიშველ ვიყავდა არა შემმოსეთ მე უძლურ ვიყავდა საპყრობილესა და არა მოხვედით ჩემდა მაშინ მიუგონ მათსა და რქვან უფალო ოდეს გიხილეთ შენ მშიერი ანუ წყურიელი ანუ უცხოებასა ანუ შიშლოებასა ანუ უძლურებასა ანუ საპყრობილესა და არა მსახურეთ შენ მაშინ მიუგოს მან და რქვას მათ ამინ გეთქვი თქვენ რავდენი არა უყავთ ერთსა ამას მცირეთაგანსა მე არა მიყავთ და წარვიდნენ ესენი სატანჯოლსა საუკუნესა ხოლო მართალნი ცხოვრებასა საუკუნესა სახარება მათესი თავი 26-ე დაიყო რაჟამ დაასრულნა იესო ყოველნი ესე სიტყვანი რქვა მოწაფეთათვისთა უწყით არამე თუ შემდგომად ორის ადგისავ ნება იყო და ძე კაცისაი მიეცეს ჯვარცმად მაშინ შეკრბეს ღვდელთმთავარნი იგნი და მწიგნობარნი და მოხუცებულნი ერისანი ეზოსა მას კაიაფა ღვდელთმთავრისასა და ზრახვა ყვეს რაითა იესოს ზაგვით შეიპყრან და მოკლან
ხოლო ითხოდეს, ნუ დღესასწაულსა ამას, რა ეთარაშ ფოთი იქნეს ერთსა შორის. ხოლო იესო იყო ბეთანიას სახლსა სვიმონ კეთროვნისასა. მოუხდა დედაკაცი, რომელსა აქ უნდა ალაბასტრი ნელსაცხებელისაი მრავლისასას კდისაი და დაასხა თავსა მისსა ინახით მჯდომარესა. ხოლო იხილეს რა მოწაფეთა განრისხდეს და ითხოდეს, რა ისათვის იყო წარწყმედაი ნელსაცხებელისაი ამის, რამე თუ შესაძლებელი იყო ესე განსყიდვა დიდძალის და მისემად გლახახთა. ხოლო იესო გულისხმახო და რქვა მათ, რა საშრომასა შეამთხოვ დედაკაცსა მაგას, რამე თუ საქმე კეთილი ქმნა ჩემ და მომართ. რამე თუ გლახაყნი მარადის თქვენთან არიან, ხოლო მე არა მარადის თქვენთანა ვარ. რამე თუ დამასხა მაგან ნელსაცხებელი ესე ხორცთა ჩემთა და დასაფლელად ჩემ დაყო. ამინ გეტყვი თქვენ, სადაცა იქადაგო სახარება ესე ყოველსა სოფელსა, ითქმოდის რომელიცა ესე ყო მაგან სახსენებელად მაგისა. მაშინ წარვიდა ერთი იგი ათორმეთაგანი, რომელსა ერქვა იუდა ისკარიოტელი, მდელმთავართა მათ, და რქვა, რა იგნებავს მოცემად ჩემ და დამე მიქცე იგი. ხოლო მათ მიუწონეს მას 30 ვეცხლი და მიერიდგან ეძიებდა ჟამსა მარჯვესა, რაითა მისცეს იგი მათ. ხოლო პირველს ამას დღესა უცომოებისასა მოუხდეს მოწაფენ იესოს და რქვეს მას, სადაგნებავს და მოგიმზადო ჩვენ ჭამად პასქა იესე. ხოლო იესო რქვა მათ, წარმედით ქალაქად კაცისა ვისამე და არქუთ მას, მოძღვარი ეგრედ იტყვის, ჟამი ჩემი ახლოს არს, შენთანა ვყო პასქა იესე მოწაფითურ ჩემით. და ჰყვეს ეგრედ მოწაფეთა, ვითარცა უბრძანა მათ იესო და მომზადეს პასქა იგი. და ვითარცა შემწუხრდა ინახი ჯდა იესო ათორმეთა მათთანა, და ვითარცა ჭამდეს იგინი რქვა იესო, ამინ გეტყვი თქვენ, ერთმან თქვენგანმა მიმცეს მე. და იგინი შესწუხნეს ფრია და იწყეს კაცად კაცადმან მათმან სიტყვად, ნუ კუე მე ვარ, უფალო. ხოლო თავადმა მიუგო და რქვა მათ, რომელმან შთამოყოს ჩემ თანა ხელი პინახსა ამას, ამან მიმცეს მე. ძესა მე კაცისაი წარვალს, ვითარცა წერილარს მისთვის, ხოლო ვაი კაცისა მის, რომლისა მიერ ძეკაცისაი მიეცეს. უმჯობეს იყო მისსა, არა თუმცა შობილი იყო კაცი იგი. მიუგო იუდა, რომელმანცა მისცა იგი და თქვა, ნუ კუე მე ვარ, მოძღვარ. თქვა მას იესო, შენს თქუ. და ვითარცა ჭამდეს იგინი, მოიღო იესო პური და ჰმადლობდა და განტეხა და მისცა მოწაფეთათვისთა და რქვა მათ, მიიღე და ჭამეთ, ესე არც ხორცი ჩემი. და მოიღო სასუმელი და ჰმადლობდა და მისცა მათ და თქვა, სუთ ამისგან ყოველთა, ესე არც სისხლი ჩემი ახლის საათქმისაი, მრავალთათვის დათხეული მისატევებელად ცოდვათა. ხოლო გეტყვი თქვენ, ვითარმე დარღარავ სვამი ამ ერიდგან ნაყოფისაგან ამის ვენახისა, ვიდრე მუნ დღედმდე, რა ჟამს იგი ვსვა თქვენთან ახალი სასუფეველსა მამისა ჩემისას. და გალობაი წართქვეს და განვიდეს მთასა მას ზეთის ხილთასა. მაშინ რქვა მათ იესო, თქვენ ყოველნი დაბრკოლებად ხართ ჩემ და მომართ ამას ღამესა, რამე თუ წერილარს დავსცემ წყემსი და განიბნინენ ცხოვარნი სამწყსო ისა მისისანი. ხოლო შემდგომ მათ ადგომისა ჩემისა, წინა წარგვიძაღუ თქვენ გალილეას. მიუგო პეტრე და რქვა მას, მდაღა თუ ყოველნი დაბრკოლდნენ შენ და მომართ, ხოლო მე არასადა დავბრკოლდე. თქვა მას იესო, ამინ გეტყვი შენ, რამე თუ ამას ღამესა ვიდრე ქათმისა ხმობადმდე სამგზის უარ მყო მე. თქვა მას პეტრე, დაღაცა თუ ჯერ იყო სიკვდილი ჩემი შენთანა, არასადა უარ მყო შენ. და ეგრეთვე მსგავსად ყოველნი მოწაფენი ეთხოდნეს.
Maşin movida ieso matana adgilsa romelsar kuyan get samania. Dar kvamat. Dasxedit man da vidremde mivide iki da viloco. Da tsariqvana Petre da orni dzeni zebedesin da itsqom tsukhareba da urvat. Maşin kvamat ieso. Şetuxebular suli çemi vidre sikudiladmde. Da adgeri taka. Da iguzebdit çemtan. Da tsarvida mtsiret da davarda pirsa zeda tvissa. Ilotsvida da itqoda. Mamao çemo. Uketu şesadlebel ar tana tsarxedin çemgan sasumeli ese. Xolo ara vitarme mnebavs. Aramed vitarsa şen. Da movida moçapeta tana da povna igini mdzinareni. Darkva Petres. Esodan ver uzlet jamert mguzareba çemtana. İğüzebdi da ilocevdit. Rayta ara şehudet gansastılsa. Suli gulsmod gini yars. Xolo, xortsni uzlur. Kolad meorec arvida da ilocvida da tkoa. Mama o çemo. Uketu ver şehadlebel ar sasumeli ese. Tana carsla çemgan. Rayta mca ara şevsvaigi. İqavn neba işeni. Da movida da qualat povna igini mdzinareni rametu ixune tvalni matni damdzimebu. Da dauteva igini qvala tsarvida mesame da ilotsa da masve sitqvasa itqoda. Mashin movida moçapeta da rkva mat. Daidzinet amieridgan da ganisvenet. Aha esera moakhlebulart shami da dzekatsisai miecemis khelta tsodviltasa. Ağzdegi tsarvedit amier. Aha esera moitsia mimtsemeli chemi. Da vidre igi itqoda. Aha esera Iuda. Erti 12 tagani movida mistana. Eri mravali makhvilebita da tsatebita. Da mtavartagan da mokhutsebulta erisat. Xolo mimtsemelsa mas missa miesa sasaula darkva. Romalsami ambors uqo igi ar sheibqart igi. Da mekhseulat moukhta iesos darkva. Giharoden mozgvar da ambors uqo mas. Xolo iesor kva mas. Moqvaso raisatvis mostrulkhar. Mashin moukhtes da daaskhnes. Xelni matni ieso zeda da sheibqres igi. Da haertman ieso tanaman. Miqo kheli da ixa da makhuli da sa monasa ubdomtavrisasa da tsarkveta quri misi. Mashin rkva mas ieso. Miaktsie makhuli egi adgiltsave tvisa. Rametu qovelta romolta aghigon makhuli makhulita tsarqmden. Anu gonevt vitarmet verdzalmits vedrebat mamisa chemisa. Da tsarmomidginos miats akha umravlesi 12 ta gunta angelostai. Da vitarme aghesrulnen tserilni. Rametu esre jerars qopat. Mas jamsa rkva ieso ersa mas. Vitarca avazaghsa zeda gamokhvedit makhulita da tsatebita shepqroba chemda. Dghiti dghe tkventana tazarsa mashina vjed da gasztsavebt da ara shemipqart me. Kholo ese qoveli ikna rayta aghesrulos tsigini tsirasarmet qoltani. Mashin moçapeta qovelta dauteves igi da iltodes. Xolo mat cheipqres ieso da miiqvanes kaiapasa mdomtavrisa. Sada igi mtsignobarni da mokhutsebulni erisani shekrebul iqunes. Xolo Petre mizdevda mas shorit. Vidre ezodmde mdeltavrisa da shevida shina. Da dajda msakhurta tanakhilva daxsatsrulisa. Xolo mdomtavarni igi da mokhutsebulni da qovelni krebulni eziebdes srom moçameta iesosvis, raitamtsa mokles igi. Da arahpovebdes da mravalni mosrulni iqundes srom moçameni da arahpovnes. Xolo ukanasknel movinme vides orni da tkves. Vitarmet amanesres tkva. Dzalmi dargova tazari ese ftisai.
და მესამეს ადრესს ახშენებად. მაშინ აღდგა მდგომთავარი იგი და რქვა მას: არა რას მიუგება, რასა ესე შეგწამებენ შენ. ხოლო იესო დუმნა. მაშინ მდგომთავარმა მან რქვა მას: გაფუცებ შენ ღვთისა ცხოველისა, რაითა მითხრა ჩვენ: უკე თუ შენ ხარ ქრისტე ძე ღვთისა. თქვა მას იესო: შენს თქუ, ხოლო გეტყვი თქვენ, ამიერიდგან იხილო ძე კაცისაი, მჯდომარე მარჯვენი ძლიერებასა და მომავალი ღრუბელთა ზედაცისათა. მაშინ მღვდელმთავარმა მან დაიპო სამოსელი თვისი და თქვა: ვითარმე დგმო და უკვე რა ისაღა გვიხმან მოწამენი, აჰა ესე რა გვესმა, გმობაი მაგისი. რა იგნებავს თქვენ ხოლომ მათ მიუგეს და რქვეს: თანამდე ბარს სიკვდილისა? მაშინ ნერწყვიდეს პირსა მისსა და ხურთითა სცემდეს თავსა მისსა და რომელნიმე ყრიმალსა სცემდეს და ეტყოდეს: გვიწინასწარმეტყველებ ჩვენ ქრისტე ვინ არს, რომელმან ქცა შენ. ხოლო პეტრე ჯდა გარეშე ეზოსა შინა, მოუხდა მას ერთი მხევალი და რქვა მას: და შენცა იყავ იესოსთანა გალილეველისა? ხოლო მან უარყო წინაშე ყოველთასა და რქვა: არა ვიცი რასა იტყვი. და ვითარცა გამოვიდა იგი გარეშე ფჭეთა, იხილა იგი სხვა მან და რქვა მუნ მდგომარეთა მათ: ესეცა იყო იესოსთანა ნაზარეველისა. და მერმეცა უარყო პეტრე ფიცი და თქვა: ვითარმეთ არა ვიცი კაცი იგი. და შემდგომად მცირედისა მოუხდეს მუნ მდგომარენი იგი პეტრეს და რქვეს მას: ჭეშმარიტა ჩენცა მადგანი ხარ, და რამე თუ სიტყვაცა შენი გამოგაჩინებს შენ. მაშინ იწყო შეჩვენება და ფიცად: ვითარმე არა ვიცი კაცი იგი. და მეხსეულად ქათამ მან იყივლა. და მოეხსენა პეტრეს სიტყვა იგი იესოსი, რომელი რქვა მას: ვითარმედ ვიდრე ქათმის ხმობადმდე სამუძის უარ მყო მე. და გამოვიდა გარე და ტიროდა მწარედ. სახარება მათესი. თავი 27. და ვითარცა განთენა, ზრახვა ყვეს ყოველთა მდგომთავართა და მოხუცებულთა ერისათა იესოსთვის, რათა მოკლან იგი. და შეკრეს იგი და მიიყვანეს და მისცეს იგი პონტოელოსა პილატეს მთავარსა. მაშინ ვითარცა იხილა იუდა, რომელმანცა მისცა იგი, რამე თუ დაისაჯა, შეინანა და მიაღწია 30 იგი ვეცხლი დამთავართა მათ მიმართ და მოხუცებულთა და თქვა: ვცოდე, რამე თუ მიგეც სისხლი მართალი. ხოლო მათ რქვეს მას: ჩვენ და რაი, შენ იხილე. და დააბნია ვეცხლი იგი ტაძარს ამას შინა და განეშორა და წარვიდა და შიშთვლიბა. ხოლო დამთავართა მოიღეს ვეცხლი იგი და თქვეს: არა ჯერ არს ესე დადება ციწმინდესა, რამე თუ სასყიდელი სისხლისაი არს. და ზრახვა ყვეს და მოიყიდეს მით აგარაკი იგი მეკეცისაი საფლავად უცხოთა. ამითვის ეწოდა აგარაკსა მას: აგარაკი სისხლისაი,
ვიდრია კადრედმდე მაშინა რესულად ქმული იგი ერემია წინასწარ მეტყველისა რომელი იტყვის და მოვიღე 30 იგი ვეცხლი სასყიდელი განსყიდულისა იმის რომელი მოიყიდეს ძეთაგან ისრაელისათა და მისცეს იგი აგარაკისათვის მეკეცისა ვითარცა მიბრძანა მეუფალმა ხოლო იესო დადგა წინაშე მთავრის ამის და ჰკითხა მას მთავარმან მან დარქვა შენ ხარ ამ მეუფე ღურიათა ხოლო იესო რქვა მას შენ იტყვი და შესმენას ამას ღვთამთავართასა და მოხუცებულთასა არ არა იმიუგო მაშინ რქვა მას პილატე არა გესმის არაოდენსა ესე შეგწამებენ შენ და არ არა იმიუგო მას არცა ერთსა სიტყვისათვის ვიდრემდე უკვირდაცა მთავარსა მას ფრიად ხოლო დღესაც წაულთა ჩვეულიყო მთავარი იგი და მიუტევის ერთსა მას ერთი პყრობილი რომელიცა უნებნმად ხოლო ჰყვანდა ვინმე მაშინ პყრობილი შესწავებული რომელსა ერქვა ბარაბა და ვითარ შეკრებული იყვნეს იგინი რქვა მათ პილატე ვინ გნებავს ორთა ამადგანი და მიგიტეო თქვენ ბარაბა ანუ იესო რომელს არ ქვიან ქრისტე რამე თუ უწყოდა ვითარმე შურითა მისცეს იგი და ვითარცა დაჟდა პილატე საყდართა ზედა მიულინა მას ცოლმან მისმან დარქვა მას არარაი ძე შენი და მართლისა მაგის კაცისაი რამე თუ მრავალი მევნო მე დღეს ჩვენებით მაგისთვის ხოლო მღვდელმთავართაცა მათ და მოხუცებულთა არ წმუნეს ერთსა მას რაითა გამოითხოვონ ბარაბა ხოლო იესო წარწყმიდონ მიუგო მთავარმან მან და რქვა მათ ვინ გნებავს ორთა ამადგანი და მიგიტეო თქვენ ხოლო მათ რქვეს ბარაბა რქვა მათ პილატე რაი უკვე უყო იესოს რომელს არ ქვიან ქრისტე რქვეს მას ყოველთა ჯვარს ეცუნ ხოლო მთავარმა რქვა მათ და რაი ბოროტი უქმნიეს ხოლო იგინი უმეტესად გაღადებდეს და ითხოდეს ჯვარს ეცვინ ვითარცა იხილა პილატე რამე თუ არას არგებს არამედ უფრო იზღა შფოთი იქნების მოითხოვა წყალი და დაიბანა ხელნი წინაშე ერისამის და თქვა უბრალო ვარ მე სისხლისაგან მაგისისა თქვენ იხილეთ და მიუგო ყოველმა ნერმან და რქვეს სისხლი მაგისი ჩვენ ზედა და შვილთა ჩვენთა ზედა მაშინ მიუტევა მათ ბარაბა ხოლო იესო შოლტითა სცა და მისცა მათ რაითა ჯვარს ეცვას მაშინ ერისაგანთა მათ მთავრისათა წარიყვანეს იესო ტაძრად და შეკრიბეს მის ზედა ნათესავები იგი ყოველი და განძარცვეს იგი და ქლამინდი მეწამული შემოსეს მას და შეთხზეს გვირგვინი ეკალთაგან და დაადგეს თავსა მისსა და ლელწავი მისცეს მარჯვენესა ხელსა მისსა და მუხნი დაიდგინეს მის წინაშე ემღერდეს მას და ეტყოდეს გიხაროდენ მეუფეო ღურიათაო და ნერწყვიდეს მას და მოიღეს ლერწამი და სცემდეს თავსა მისსა და ოდეს განკიცხეს იგი განძარცვეს მას ქლამინდი იგი და შემოსეს მას თვისივე სამოსელი და წარიყვანეს იგი რაითა ჯვარსაცვან და ვითარცა გამოვიდეს იგინი მიერ პოვეს კაცი კვირინელი სახელით სვიმონ ესე წარიქციეს პარაკად რათა აღიღოს ჯვარი მისი და მოვიდეს ადგილს ამას რომელს არ ქვიან გოლგოთა რომელ ართხე მისა ადგილი და მისცეს მას ზმარი ნაღვლით აღზავებული და გემორა იხილა არა უნდა სუმის და ვითარცა ჯვარსაცვეს იგი განიყვეს სამოსელი მისი და განიგდეს წილი რაითა აღესრულოს თქმული იგი წინასწარ მეტყველისა მიერ რომელსა იტყვის განიყვეს სამოსელი ჩემი მათ შორის და კვარცა ჩემსა ზედა
კანი გდეს წილი და სხდეს მუნ და სწვიდეს მას და დაძვეს თავსა მისსა ზედა ბრალი მისი დაწერილი ესე არს იესო მეუფე ხურიათა მაშინ ჯვარს აცვნეს მისთან ორნი ავაზაკნი ერთი მარჯვენით მისა და ერთი მარცხენით ხოლო თანა წარმავალნი იგი ხმობდეს მას ხრიდეს თავთა მათთა და იტყოდეს რომელი დახსნი ტაძარსა მას და მესამესა დღეს ააღაშენებ იხსენ თავი შენი თვისი უკეთო ძე ხარ ღვთისაი გარდამოხედ მაგიერ ჯვარით ეგრეთვე მღვდელმთავარნი ემღერდებს წიგნობართა თანადამოხუცებულთა და ფარისეველთა და იტყოდეს სხვანი აცხოვნა თავი თვისი ვერ ძალუს ხონებად უკეთო მეუფე ისრაელისა იარს გარდა მოხედინაც მაგიერ ჯვრით და გწმენეს იგი უკეთო ესვიდა ღმერთსა იხსენინ იგი უკეთო ხნებავს იგი რამე თუ თქვა ვითარმედ ძე ღვთისაი ვარიმე ეგრეთვე ავაზაკნი იგი მისთანა ჯვარცმულნი აყვედრებდეს მას ხოლო მეექვსი ჯამიდგან დაბნელდა ყოველი ქვეყანაი ვიდრე მეცხრეთ ჟამადმდე და მეცხრესა ოდენ ჟამსა ხმახო იესო ხმითა დიდითა და თქვა ელი ელი ლამა საბაქთანი ესე არს ღმერთო ჩემო რაისათვის დამიტევებ მე და რომელთა მე მომდგომარეთა ესმა ესე და იტყოდეს ვითარმედ ელიას უხმობს ესე და მეხსეულად მირბიოდა ერთი მადგანი და მოიღო ღრუბელი და აღავსო ძმრითა და დაადგა ლერწამსა და ასუმიდა მას ხოლო სხვანი იტყოდეს აცადეთ და ვიხილოთ უკეთო ელია მოვიდეს ხნად მისა ხოლო იესო ყველათ ხმახო ხმითა დიდითა და განუტევა სული ნაჰაკრეთ საბმელი იგი ტაძრისა იმის განიპო ორად ზეიდგან ვიდრე ქვეით მდე და ქვეყანაი შეიძრა და კლდენი გასქნეს და საფლავნი აღეხუნეს და მრავალნი გვამნი შესვენებულთა წმინდათანი აღდგეს და გამოვიდეს საფლავით მათი და შემდგომად აღდგომისა მისისა შევიდეს წმინდასა ქალაქსა და გამოეცხადნეს მრავალთ ხოლო ასისთავმან მან და მისთანათა რომელნის ცვიდეს იესოს იხილეს რა იძვრა იგი და რა იგი იქმნა შეეშინა ფრიად და იტყოდეს ჭეშმარიტად ძეღმთისა იყო ესე იყვნეს მუნ დედანიცა მრავალნი რომელნის შორით ხედვიდეს რომელნის შეუდგეს იესოს გალილეად და მსახურებდეს მას რომელთა თანა იყო მარია მაგდალინელი და მარიამ იაკობისი და იოსეს დედაი და დედაი ძეთა ზებედესთა დავითარცა შემწუხდა მოვიდა კაცი მდიდარი არიმათიაი სახელით იოსე რომელ იგიცა მოწაფე ყოფილიყო იესოსა ესე მოვიდა პილატესა და გამოითხოვა გვამი იესოსი მაშინ პილატე უბრძანა მისემად გვამი იგი მისი და მოიღო გვამი იგი მისი იოსებ და წარგრაგნა იგი არმენახსა წმიდასა და დადვა იგი ახალსა მისსა საფლავსა რომელი გამოეკვეთა კლდისაგან და მიაგორვა ლოდი დიდი კარსამა საფლავისასა და წარვიდა იყო მუნ მარიამ მაგდალინელი და სხვა იგი მარიამ და სხდეს წინაშე საფლავსა მას ხოლო ხვალისაგან რომელარ შემდგომ პარასკევისა შეკრბეც მღვდელმთავარნი იგი და ფარისევონი პილატესა და რქვეს უფალო მოვიხსენეთ რამე თუ მან მაცტურმან თქვა ვიდრე ცოცხალღა იყო ვითარმედ შემდგომად სამისა დღის აღდგელ აწუკუე ბრძანე დაკრძალვა ცაფლავი იგი ვიდრე მესამე დღედმდე ნუ უკვე მოვიდნენ მოწაფენი მისნი და წარიპარონ იგი და უთხრან ერსა ვითარმედ აღდგა მკვდრეთით და იყოს უკანასკნელი სასტური უძვირეს პირველისა და რქვა მათ პილატე გახუს თქვენ დასი წარვედი და დაკრძალეთ ვითარცა იცით
ხოლო იგი ნიწარვიდეს და დაღრძალეს საფლავი იგი და დაბეჭდეს ლოცამას დასისათან. სახარება მათესი თავი 21. ხოლო მწუხრი შაბათსა, რომელი განთენდებოდა ერთ შაბათად, მოვიდა მარიამ მაგდალინელი და სხვა იგი მარიამ ხილვად საფლავისა მის. ნაჰაძრა იყო დიდი, რამე თუ ანგელოზი უფლისაი გარდა მოხდა ზეცით, მოვიდა და გარდა აგორვა ლოდი იგი კარისა მისგან საფლავისა და დაჯდა მას ზედა. ხოლო იყო ხილვაი მისი ვითარცა ელვაი და სამოსელი მისის პეტაკ ვითარცა თოვლი. ხოლო საშინელებისაგან მისისა შეძრწუნდეს მცველნი იგი და იქმნეს ვითარცა მკვდარნი. მიუგო ანგელოზ მან და რქვა დედათა მათ: ნუ გეშინინ თქვენ, ვიცი, რამე თუ იესოს ნაზარეველსა ჯვარცმულსა ეძიებთ, არა არსაქა, რამე თუ აღდგა ვითარცა თქვა: მოვედი და იხილეთ ადგილი, სადა დაიდვა უფალი. მდაადრე წარვედით და უთხართ მოწაფეთა მისთა, ვითარმე დაღდგა მკვდრეთით, ნაჰა წინა გიძვის თქვენ გალილეას, მუნ იხილოთ იგი. აჰა, ესე რა, გარქუ თქვენ. ხოლო იგინი გამოვიდეს ადრე მიერ საფლავით შიშითა და სიხარულითა დიდითა, მირბიოდეს თხრობად მოწაფეთა მისთა. და ვითარ იგი მოვიდოდეს თხრობად მოწაფეთა მისთა, და ჰა ესე რა შემთხვია მათ და რქვა: გიხაროდენ. ხოლო იგინი მოვიდე და შეურდეს ფეხთა მისთა და თაყვანისცეს მას. მაშინ რქვა მათ იესო: ნუ გეშინინ, წარვედი და უთხარ ძმათა ჩემთა, რაითა წარვიდენ გალილეას და მუნ მიხილონ მე. და ესენი ვითარცა წარვიდეს, აჰა ესე რა დასისა მისგანი შევიდეს ქალაქად და უთხრეს მღვდელმთავართა მათ ყოველი ესე, რაიცა იქნა. ხოლო იგინი შეკრბეს მოხუცებულთა თანა და ზრახვა ყვეს, ვეცხლი დიდ ძალი მისცეს ერისაგანთა მათ და ქვეს: ესრე თქუთ, ვითარმედ მოწაფენი მისნი ღამე მოვიდეს და წარიპარს იგი, ვიდრე ჩვენ მეძინა. უკეთო ესმეს ესე მთავარსა მას, ჩვენ ვარწმუნოთ და თქვენ უზრუნველყვნეთ. ხოლო მათ მიიღეს ვეცხლი იგი და ყვეს ეგრე, ვითარცა ისწავეს მათგან და განითქვა სიტყვა ესე ღურიათა შორის, ვიდრე დღეინდელა დღემდე. ხოლო ათერთმეტნი იგი მოწაფენი წარვიდეს გალილეას, თასა მას, სადაცა უბრძანა მათ იესო. იხილეს იგი და თაყვანისცეს მას. ხოლო რომელნიმე შეორგულდეს, მოუხდა მათ იესო და რქვა: მომეცამე ყოველი ხელმწიფებაი ცათა შინა და ქვეყანასა ზედა, წარვედით და მოიმოწაფენით ყოველნი წარმართნი და ნათელსცემდით მათ სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმიდისათა, და ასწავებდით მათ დამარხვათ ყოველი,
რაოდენი გამცენ თქვენ და ესე რამე თქვენთანა ვარ ყოველთა დღეთა და ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა. ამინ.